მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 23 მაისია, ხუთშაბათი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გახლავთ გადაცემა გვპასუხობს მოძღვარი. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სოციალურ გვერდზე, Facebook-ში შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. ჩვენი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13 საათსა და 30 წუთზე და სამშაბათს 10 საათსა და 30 წუთზე. მე გუგამ გალობლიშვილი გახლავართ, ხოლო ჩვენი სტუმარი გახლავთ ვაშლიჯვრის მაცხოვრის ნათლისღების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით ქვლივიძე. მოგესალმებით მამა დავით და მოგესალმებით. მამა დავით, პირველი კითხვა არის ესეთი: 17 წლის აჭარელი გოგო ვარ მუსლიმანური ოჯახიდან. ძალიან მინდა რომ მოვინათლო ქრისტიანად. მაგრამ დედაჩემი სასტიკად წინააღმდეგია. ის და მისი ნათესავები მუსლიმანები არიან და უნდათ რომ მეც ასე ვიყო. რას არ ვაკეთებ, როგორ არ ვუხსნი, მაგრამ არაფერი არ ესმის დედაჩემს. სასტიკი წინააღმდეგია. ჩუმად მონათვლაზეც ვფიქრობ, მაგრამ რომ გაიგოს დედაჩემმა, სავარაუდოდ ჩვილობიდან ამომშლის. დიდ საგონებელში ვარ, რას მირჩევთ? პირველ რიგში მოგესალმებით. ნამდვილად მძიმე სურათია, მაგრამ ღმერთის შვილობა ყველაფერს ჯობია. მე წმინდა ბარბარეს მაგალით შევახსენებ ეკლესიის ისტორიიდან. ბარბარე სწორედ ესეთ მდგომარეობაში იყო, მისი მამა იყო უმდიდრესი, იყო წარმართი, ყველაფერს ბარბარესთვის აკეთებდა, ერთადერთი შვილი ყავდა, მაგრამ წმინდა ბარბარე მოინათლა ქალწულების აღთქმა დადო, ღვთის ღმერთ შეფიცა ერთგულება შეპირდა, რომ მისი მსახური იქნებოდა და ესეც გააკეთა. მიუხედავად მამის ზეწოლისა, მამის მქარისა, ეცით რომ ქრისტესთვის შეეწირა ბარბარე, მაგრამ ის წმინდანია და ყველაზე დიდი და ყველა საყვარელი წმინდანი არის. მერთმა დაიფაროს ესე მოხდეს. პირველი რა უნდა გავაკეთოთ? პირველი მე მინდა გირჩიოთ რომ ვილოცოთ და წმინდა ბარბარეს ვთხოვოთ რომ მოგვეხმაროს. პირველი. ქრისტიანისთვის თავარი იარაღი არის ლოცვა. ხინში, ჭირში, განსაცდელში, სუფრაზე, გლოვის დროს თავარი არის ლოცვა. ღმერთს ვთხოვოთ და აი ვთხოვეთ როგორც თქვენ, აი როგორც ახლა მოწერეთ ეს წელი. აი ეს თხოვეთ წმინდა ბარბარეს, გეხვეწებით წმინდა ბარბარე, მომეხმარეთ თქვენ. მონათლა მინდა და ჩემიანებსაც გონება შეუტრიალეთ თქვენ. ახლა მინდა მიშობლებს მიმართო და ჩვენ აჭარელ ძმებს სამწუხაროდ ესე ფიქრობენ ხოლმე რომ თუ მოინათლებიან, ღალატობენ ტრადიციას, ღალატობენ ჯულს, ეს არ არის. ეს არის ჩვენი მამაპაპის ტრადიციაზე დაბრუნება. ამას ვეუბნები ხოლმე სომხებს, როდესაც მონოფიზიტები მართლმადიდებლები ხდებიან, ახაც უნდა მეუნათლო სომხები, ვეუბნები რომ თქვენ ბრუნდებით იმ ფესვებს, რომელზეც იყავით. მე-6 საუკუნემდე იყავით მართლმადიდებლები, სომხებს ვეუბნები. და ამიტომ მონათლა ეს ღალატი კი არ არის წინაპრობის და ტრადიციების. ეს არის ძველ ფესვებზე დაბრუნება, ჩვენ სარწმუნოებაზე დაბრუნება. და სახარებიდან კიდე ამ გოგონას სახელი არ ვიცი სამწუხაროდ, ერთამე შევახსენებ. რომელმან შეიყვაროს დედაი, ჩემზე მეტად ჩემი ღირსი არ არის. რომელმან შეიყვაროს მამა, ჩემზე მეტად ჩემი ღირსი არ არის. რომელმან შეიყვაროს ცოლიან შვილი, ჩემზე მეტად ჩემი ღირსი არ არის. ეს არის იესო ქრისტეს სიტყვა. არჩევან ჩვენ თვითონ ვაკეთებთ, ჩემო კარგო. ნახეთ როგორ წერია ჯვრის წერის დროს ესეთი რამ წერია, რომ ერთი ხორცი არიან ცოლი და ქმარი, ვინც ღმერთმა შეაუღლა, კაცინო განაშორებს და ესეთ სიტყვებით მინდა ჯვრის წერა, მაგრამ ნახეთ როგორ წერია, ერთს არეცელზე იწვევია, როდესაც ცხონებას ეხება, ერთი ატაცებული იქნება 64-ში, მეორე წაუჯოჯოხეთში. ანუ როდესაც ლაპარაკია, აი ცოლ-ქმრის კავშირი არ გაუწყვეტელი, არ შეიძლება ამაზე ხელი შეხება თუ რაღაც ღალატი არ ხდება და რაღაც თავისი სენეკ, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი, როდესაც საქმე სარწმუნოებას ეხება, პირდაპირ ყველაზე წინ ქრისტე უნდა დააყრება. რომ აქ საქმე ეხება მარადიულ ცხოვრებას. აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ სახლი გქონდეთ და ამ სახლს კარგავდით. თავის აგარაკით, ლამაზი ბაღით, ხო ყველაფერს გააკეთებ რომ არ დაკარგო. და ეს სახლი გექნებოდა მაინც დაკარგავ, შენ მოკვდები მიატოვებ სახლს და იესო ქრისტეს მარადილ სახლს ეცაში ვეღარ მიატოვებ. ეს არის ანგელოზების გვერდში ყოფნა, წმინდანების გვერდში ყოფნა. სამოთხეში მოხვედრა იცით რას ნიშნავს? აი როგორ ჩვენ ახლა ვსხედვართ, ჩემს გვერდში აი წამყვანი და მე ეს რო წმინდანების გვერდში აღმოჩნდები. წარმოგიდგენთ წმინდა გიორგისთან ესე რო იქნები, წმინდა ნიკოლოსთან ესე მოხვდები. რა შეიძლება ამას წინ დაუდგეს? არჩევანი თქვენ უნდა გააკეთოთ, მაგრამ ჩემი ესეთი
რჩევა იქნება, რომ პირველი ვთხოვოთ წმინდა ბარბარეს რომ მოგვეხმაროს, წმინდა მარინეს რომ მოგვეხმაროს, ქალწულ მოწამეებს რომ მომეხმარეთ, რომ მეც ქრისტიანი გავხდე, მოვინათლო და ჩემი მშობლებიც მოინათლო და მამა პაპის სარწმუნოებას დაუბრუნდეთ. კეთილი მამაო, მაყურებელი გყავს ეთერში. ისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. მამაო, დაბალაკო, შეგიძლიათ კითხვა. დასვით კითხვა. მე ვთქვი, რომ მამაო, დამნოსოს სამთელი ავამთები ადრიანად მე და უკაცრავად ერთი წუთი ტელევიზორს დაუწიეთ, თორემ შეამხატსამ და გავაკეთო ის მინდა გავიგო ძალიან შეწუხებული ვარ დილიდან მაგის გამო. ვერ გავიგე. სხვა დროს ხალბატონო როცა დაგვირეკავთ, ტელევიზორს დაუწიეთ, თორემ თქვენი ხმა მეორდება და ყველა მაყურებელს თხოვ რომ როდესაც ეთერში შემოდიხართ, თქვენს ტელევიზორს დაუწიეთ. ანუ სანთელი ამათეო და ხატი დამეწვაო და ნერვიულობს ამაზე. არაფერი ყურადღება უნდა გამოვიჩინოთ. საერთოდ ეს ეძახენ ხა ათონი ხო ყველაზე ერთ-ერთი უწმიდესი ადგილია და პირველი მტერი ათონის მონასტრების ყოფილა ცეცხლი. პირველი ბერებს ულაფრთხილებენ რომ ფრთხილად იყავით ცეცხლთან. იცით რა, როდესაც ადამიანი შეუდგება ქრისტიანობას ლოცვს, იქ პოროტი ცდილობს რაღაცა ფეხი დაგიდოს რაღაცა ის, მაგრამ არ უნდა შეგვაშინოს. უბრალოდ უფრო მეტი ყურადღებით მოვექცეთ, არ მივატოვოთ უყურადღებოთ და ამან არ შეგაშინოთ არაფერი. მადლობა ღმერთს, რომ სიფრთხილე გვაქვს და სვავთ როგორ მოვიქცეთ კითხვას, აი ფრთხილად უნდა ყურადღებით უნდა მოვიქცეთ. ესე შეიძლება მღვდელსაც დაემართოს, ბერსაც დაემართოს და ყველასთვის ერთდაიგივეა სიფრთხილე და ყურადღება. გასაგებია. შემდეგი კითხვა არის ასეთი: მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის. მე ვარ ყაზახეთში მცხოვრები ქართველი. ალმა-ატაში არის ერთი ქართველი მოძღვარი, ქუთაისელი და ქართულად წირავს, მაგრამ მე რუსულ ეკლესიაში დავდივარ. სამწუხაროდ მაზიარებელი და ეკლესიური არ ვარ. მე მაქვს ასეთი კითხვა: როგორც მე ვიცი, ეკლესიურად წინასწარ ადამიანს არაფერი არ უწერია. ანუ ჩვენ თვითონ ქმნით ჩვენ ბედიღვალს და როგორ გავიგოთ მაშინ წინასწარმეტყველება და ბედისწერა. თუ რომელიმე წმინდა მამა წინასწარმეტყველებს, ანუ ესე იგი ის ხედავს, რაც უკვე დაწერილია, არა? მაგალითად ამბობს წინასწარმეტყველი, რომ იქნება გაჩიპიანება პირობითად. ესე იგი, ეს ყველაფერი სადღაც დაწერილია, რომ იქნება ასე და წინასწარმეტყველი ჭრეთს ამ ყველაფერს. ანუ წინასწარ არის დაწერილი ჩვენი ცხოვრება და თუ არ არის, მაშინ როგორ ხედავენ, გთხოვთ მიპასუხოთ, დიდი მადლობა. ჯერ პირველი წინასწარმეტყველები ვინ იყვნენ? ესენი იყვნენ ღვთისმშობელი ხალხი. დიახ. ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც ძველ აღთქმაში გამორჩეულები იყვნენ ღვთისაგან, თავისი თავმდაბლობით, თავისი ღვთისადმი სიყვარულით, თავისი ღვთისერთგულებით და ყოველთავად თავმდაბლობით. როდესაც წინასწარმეტყველებს გამოეცხადებოდა ან ანგელოზი, ან ღმერთი, ან ღმერთი თავისნებას განუცხადებდა ხოლმე, ისინი ამას თავმდაბლობით იღებდნენ თავის თავს ყველაზე ცოდვილებად თვლიდნენ. აი ესეთ ადამიანებს ღმერთი განუცხადებს ხოლმე წინასწარ რა უნდა აუწყოს და ესეთი ადამიანები ღმერთი მეცის არასოდეს ამ პარტანებაში არ ჩავარდებიან თავისი ამ მდგომარეობით. ამიტომ მათ ღმერთი წინასწარ აგებინებს, მაგრამ რაც უფრო დიდ სულიერ სიმაღლეზე ადიოდნენ, წმინდანები მით უფრო ცოდვილად თვლიდნენ თავის თავს. ამიტომ წინასწარმეტყველებს ღვთისული იყო პირდაპირ მათში და ღვთისულით სული წმინდა ლაპარაკობდა მათით. ეხლა თანამედროვე მკითხავი რატო არ შეიძლება წინასწარმეტყველი იყოსო, თანამედროვე მკითხავი ჯერ ნახეთ ყოველთვის იძახია, რომ მკითხაობა ამდენი ღირს, ეს ამდენი ღირს, რეკლამას უკეთე მოდით, მე ვარ ყველაზე მაგარი მკითხავი, მა ყველაზე წინა დიდი წინასწარმეტყველი თანამედროვე, ანუ საფუძველშივე განსხვავდება მათი მითქომი. ეხლა რაც შეეხება წინასწარს იცოდნენ თუ არა, თქვა, აი მეორე მოსვლაზე იყო დასმული კითხვა, მეორე მოსვლაში ჩიპებზე იყო, ხო, დასმული ჩიპები იქნება, ეს იქნება. სახარებაში პირდაპირ წერია სულიწმიდის მადლით მოციქულებმა და წინასწარმეტყველებმა დაწერეს, წინასწარმეტყველები წერდნენ ქრისტე როდის მოვიდოდა, რა პირობებში მოვიდოდა, რომ მესია ეცნო ხალხს. და ახალ აღთქმაში უკვე წმინდა მამები, მოციქულები, სახარებაში წმინდა მამები თავის ნაშრომებში წერდნენ პირდაპირ მეორე მოსვლის დროს რა მოხდებოდა. თან ახეთ როგორ წერდნენ, როდის მოხდებოდა ამას კი არ წერდნენ.
ამის წინაპირობები რა იქნებოდა? რომ ეს იქნებოდა ჯერ დიდი განდგომილება დაიწყებოდა დედამიწაზე, გარყვნილება, უზნეობა, ეს განდგომილება შობდა განდგომილების ძეს, ანუ ანტიქრისტეს და მე პირდაპირ გვეუბნება ქრისტე როდესაც დაინახავდა დედამიწაზე განდგომილება გაიზარდა, თეთრზე შავს იძახიან, მამათმავლობაზე კარგს იძახიან, დედათმავლობაზე კარგს იძახიან, შვილები რომ მშობლებს არ ემორჩილებიან, კაი ყოფილა, თურმე ქალთა უფლებები, ამის უფლებები. აი რომ დაინახავ რომ პირდაპირ სახარების საწინააღმდეგო რაღაცა ხდება, იცოდე რომ უკეთ ცუდია. ცუდი დროა. იმაზე გვიანია ვიდრე ჩვენ გგონია. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ანუ ესე იძახდნენ მამები სულიწმიდით. მაგრამ ამავე დროს ნახეთ როგორ წერია ამაკი არ უნდა შეგვაშილოს. ნინევია ქალაქი გამოტანილი ქონდა განაჩენი. რომ ნინევია უნდა დასჯილიყო როგორც დაისაჯა სოდომი და გომორი. თუ იგივენაირად ცხოვრობდა გარყვნილებაში. ამიტომ ღმერთმა იონა წინასწარმეტყველი გააგზავნა. და იონა როდესაც მივიდა ნინევიამდე, პირდაპირ უთხრა ქალაქის მთავარს, რომ თქვენო სასჯელია გამოტანილი და შეინანეთ, თორე სოდომი და გომორი დაიჭებით. ნახეთ რა მოხდა. სოდომელებმა და გომორელებმა პირდაპირ გმობა დაიწყეს ფრისა და შეცნობა და შეურაცხყოფის მიყენებაც კი გადაწყვიტეს, გახსოვთ იქ როგორც წერია და აქ ნინევიამ დაიწყო გლოვა, გოდება, თავზე ნაცარი დაიყარა, მეფე მარხვა დაიწყო, მთელმა ხალხმა მარხვა და სპირუტყვიც კი ამარხულეს. ანუ შეინანეს და გადაიწია ამ სასჯელმა და ნინევიამ 20 საუკუნე იარსება. წმინდა მამები კი გვეუბნებიან მეორედ მოსვლა ესე იქნება, ესე დაინახავ ამ ნიშნებს სინანული გაჩნდება. ბოდიშის მოხდას დავიწყებთ ღვთისადმი, შევინანებთ, უზნეობის აღკვეთას და გამოსწორებას დავიწყებთ ჩვენი თავიდან. ღმერთი ამას გადაწევს. არ გავაკეთებთ ესე დაჩქარდება ყველაფერი. გასაგებია მამა. აი რომ იცით როგორი რაღაცა ცოტა გამიგრძელებ, მაგრამ მოკლედ აი ამათ ტყობების აქ სტადიები, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, თქვათ რაღაცა. უკანასკნელი ჟამია წერილი მოციქული პირველ საუკუნეში. უკანასკნელი ჟამი იყო. შეინენა კაცობრიობა ეს უკანასკნელი ჟამი შეიძლება გაგზელდეს 10 წელი, შეიძლება 20, შეიძლება 2 საუკუნე, შეიძლება 20 საუკუნე. გააჩნია როგორი ცხოვრება. შენ თუ გარყვნილებაში ჩაებრობ ეს დაჩქარდება. შენ თუ ზნეობრივად დაიწყებ ცხოვრებას, ღმერთის დიდებას, შვილებს ესე გაზდი, ამას ღმერთი გადაწევს. როგორც ნინევიაზე გადაწევა სასჯელი. ამიტომ ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე. რა თქმა უნდა ღმერთმა ეს განსაზღვრა, მაგრამ ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე. შევინანიებთ ღმერთი გადაწევს ჩვენ სასჯელს. ჩავეფლობთ უზრუნოების მორევში, ღმერთი დააჩქარებს ამ ყველაფერს. კვლავ მაყურებელია ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. იცით რა, მე მაინტერესებს ამ ქვეყნად რომელიც ცოდვაა ყველაზე უმძიმესი, რომელსაც ღმერთი ვერ გვაპატიებს. და ამავე დროს რომელი მადლი, ანუ რომელი სიკათეა ყველაზე დიდი სიკათე, ყველაზე დიდი მადლი, რომლის გამოც, რომლის წყალობითაც მე 64-ში თუ არა ჯოჯოხეთში მაინც არ აღმოჩნდები. დიდი მადლობა კითხვისთვის. ყველაზე დიდი ცოდვა ღვთისგმობაა. ამაზე დიდი ცოდვა არ არის. და პირდაპირ წერია სახარებაში ყველა ცოდვა ეპატიება, ჯერ ადამიანს ყველა ცოდვა ეპატიება, რომელსაც შეინანებს. და განსაკუთრებით წერია ყველა ცოდვა ეპატიება, ადამიანს სულიწმინდის გმობა არ ეპატიება, არც აქ, არც იმ სოფელში და მარდილ გენიაში მიდის სულიწმინდის გმობელი. ანუ რას ნიშნავს ეს? აი თქვა ჩვენ რაღაცა მოვიპარეთ რა, ბავშვობაში. დიახ. და გარდავიცვალე. ჩემთვის შეიძლება პანაშვიდის გადახდა ლოცვა, რაღაც დიდი ხანი გავიდა ამისი კიდევ, მაგრამ შენ თუ სულიწმინდის გმობელი ხარ და ესე მოკვდი. შენთვის ლოცვა აღარ შეიძლება. ეხლა ვინ არის სულიწმინდის გმობელი? სულიწმინდის გმობის რამოდენიმე გამოვლინება არის. სულიწმინდის გინება, თვითკვლელობა და ყველაზე მეტად გავრცელებული სულიწმინდის გმობის სახეობა არის არასწორი სარწმუნოების მიმდევრობა. ჩვენ ვიცით რომ წმინდა წერილი დაწერილია სულიწმინდის კარნახით. ძველი აღთქმა წინასწარმეტყველებმა დაწერეს, ახალი აღთქმა ქრისტეს მოციქულებმა დაწერეს და პირდაპირ წიგნს, რომელსაც ქვია სახარება, რომელმაც სიხარული მოგვიტანა, რომელმაც გვითხრა რომ 64 გაიღო ქრისტეს აღდგომის, ქრისტეს ჯვარცმამდე აღდგომამდე 64 იყო დახშული. მას შემდეგ რაც ღმერთმა ადამი დევა 64-დან გამოდიოდა, 64 იყო დახურული და 64-ის კარი გაიყო აღდგომისას. ამიტომ აღდგომა დღესასწაულთა დღესასწაული. ეშმაკის ტყვეობისაგან გამოგვიხსნა ღმერთმა. აი ძველი პასექი რა იყო? ებრაელების გამოყვანა ეგვიპტელთა ტყვეობიდან. ახალი პასექი რა არის? ეშმაკის ტყვეობიდან გვიხსნა ღმერთმა. ანუ ეშმაკს ყავდით დაპყრობილი. რაც არ უნდა წმინდა დეცხოვრა ადამიანს ქრისტეს ჯვარცმამდე ვიწმოკდა, ყველა ჯოჯოხეთში მიდიოდა. და ქრისტეს ჯვარცმით გაიღო 64. აი ეს გვახარა წიგნო, რომელსაც ქვია სახარება. მაგრამ ნახეთ ამ წიგნში რა წერია. ყველა ცოდვა ეპატიება ადამიანს, სულიწმინდის გმობა არ ეპატიება არც აქეთ, არც იმ სოფელში და მარდილ გენიაში მიდისო და ნახეთ როგორ თავდება ეს წიგნი.
რომ გადაშლით ბოლოში იონეს გამოცხადებაში. ვინც ამ წიგსო ერთი რამე იოტა დაუმატოსო. ის ყლულები დაემატოს, რაც ამ წიგში წერიაო. და თუ კი ვინმე ამას რამე დააკლოსო, სასუფევლის დიდებას დააკლეს და მისი სახელი ამოშლილი იქნას ცხოვრების წიგნიდან. ანუ წიგნს, რომელსაც ქვია სახარება და სიხარული უნდა მოგვიტანოს, აი ესე თავდება. ვინც ეს შეცვალოს და ისე ასწავლოს, სამოთხეში ვერ მოხდება. აი ყველაზე დიდი ცოდვა რა ყოფილა, არასწორი სარწმუნოების მიმდევრობა. ამიტომ ჩვენი სარწმუნოება, რომელიც ჩვენმა მამა პაპამ მოგვიტანა აქამდე მართლმადიდებლობა, თავისი სისხლით, სიცოცხლის ფასად. ახლა ბარბარეზე ვლაპარაკობთ, წმინდა ბარბარე ვთქვი, 16-17 წლის გოგოები მოწამეები ხდებოდნენ, წარმოიდგინეთ, ენით აუწერელ ტანჯვა წამებას ითმენდნენ ქრისტესთვის. ესე იყვნენ ჩვენი დედები, ქალწულებას დაკარგვას სიკვდილი ერჩივნათ. ოფლით, ბრძოლით, თავის ცრემლებით მონასტერში მოგვიტანეს და ეს სარწმუნოება მთავარი ის არის, უცვლელია 2000 წელი. არაფერი არც მიგვიმატებია, არც დაგვიკლია. რაც 2000 წლის წინ იყო, ზუსტად იმ სარწმუნოების მიმდევრები ვართ. და ყველაზე მთავარი არის აი ამ სარწმუნოების დაცვა, ყველაზე დიდი ამის ღალატი, ცუდი, არასწორი სარწმუნოების მიმდევრობა და ყველაზე დიდი მადლი რა არის? ვინც ერთ ცოდვილს კაცს მოაქცევსო, მას მრავალი ცოდვა ეპატიებო. ანუ, როდესაც შენ რომელიმე ადამიანს სწორ გზაზე დააყენებ რელიგიურად, მაგრამ სიტყვებით კი არ უნდა დააყენო, ყველაზე მთავარი საქმით დააყენო. ქადაგებელი კი არ უნდა იყო, აღმსარებელი უნდა იყო. შენი საქმეებით უნდა აჩვენო ქრისტიანობა. როგორც ხორცი ამ მკვდარი სულის გარეშე, სარწმუნოება მკვდარია საქმეთა გარეშე. საქმეებით. ქალი ხარ, სახში მიხვედი. თქვათ, ბავშვები გაბრაზებენ, არ დაწყევლო. აღაცა. ის კი არ ვთქვა, წავით ახლა ბავშვებო ეკლესიაში. უნდა თქვა, ბავშვებო, კვირა დღეა და მე მივდივარ და წამოხვალთ. ქმარს ეტყვია, მე მივდივარ და წამოვა, დღეს 4 შაბათია და ეს გავაკეთე და შეჭამამ საჭმელს. შენი საქმეებით ისე უნდა წარმოუჩინო ოჯახს, საქმე თუ ქალი ხარ და იგივე კაცს ეხება, რომ შენი საქმეებით იქადაგო ქრისტიანობა. რა თქმა უნდა, ეხა ჩავარდები ყველას მოგვივა, მაგრამ ბოდიშიც და შენ აღსარებაც იმ წუთში გამზადებული მაქვს კონდეს. კეთილი მამაო, ესეთი Facebook-ში მოგწერეს შაკა გწერს, გამარჯობა, ღმერთმა დაგლოცოთ, კარგ საქმეს აკეთებთ, მადლობა მამებს მოსვლისთვის, დარიგებისთვის, გიყურებენ, გადაცემას არ ტოვებენ ქსანში, ზონაზე ადამიანები, რომლებიც მონასტრული ტიპიკონით ლოცულობენ, ტუბ ზონაზე, დიდება უფალს დაგლოცეთ მამაო. ღმერთმა დალოცოს ეს. ბიჭები და მე მქონდა მათთან შეხება, ურთიერთობა და მართლა განსაცდელში ჩვენ ხო ვიცი ჩვენ თავიდან რომ განსაცდელში გვახსენდება ღმერთი. იქ ზოგჯერ მინახია პოლიციელები, მამაო, ტყუილად ადიხართ, ესენი გამბოლენ და ისევ ისე დაიწყებენ ცხოვრებას უკაც. შეიძლება ისევ ისე დაიწყოს ცხოვრება, მაგრამ ის აღსარება, ის ზიარება, რომელიც გულში ჩაეყვარეთ, იმას ვერასოდეს ვერ დაივიწყებენ. ეს გამოსული კაცი, რაც არ უნდა ისე ხელიდან წავიდე, სულ იმას მისტირის ეკლესიის მონასტერში, ციხეში რო ვიჯექი, მამები რომ მოდიოდნენ, რომ აზიარებდნენ, რა კარგი იყო და სულ ამით ცხოვრობს და სიკვდილის წინ მაინც ვიცით, რომ იტყვის, რომ ღმერთო, მაპატიო, რასაც ვაკეთებდიო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის აი ძალიან კარგი, როდესაც ესე იქაური ბიჭები აი ესეთი შემართებით არიან და ისე ცხოვრობენ, გარეთ ვერ ცხოვრობთ ჩვენ ისე. ღმერთმა დალოცოს, ღმერთმა დაიფაროს. გაიხარეთ მამაო. ჩვენი ძმები არიან და ჩვენი საზოგადოების ჩვენ დასაკარგი არავინ არ აქვს, ერთი კაციც კი. რა თქმა უნდა, ბარა. ქალბატონი დიანა გწერს, ახალი გარდაცვლილისთვის რომელი დღეები არის აუცილებელი აღვნიშნოთ. უნდა თუ არა საკურთხი და 40 და წლის თავი აუცილებელია თუ არა აღინიშნოს დიდი სუფრითო. როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, პირველი რა არის? ერთ ხოვნა. რობერტო შეიწყალა. ღმერთო არ დასაჯო, ღმერთო სამოთხეში მოახვედრე, ღმერთო აპატიეთ წოდები. აი ეს ხოვნა არის პანაშვიდი. ამ სიტყვებს ჩვენ სახშიც წარმოვთქვავთ და ეკლესიაშიც მივდივარ და ვეუბნებით, რომ მამაო, თუ შეიძლება ჩემი მიცვალებულიც ილოცეთ სტეფანე ერქვა, ნიკოლოზი ერქვა, გდელიც ატარებს სამსახურებას, ამას ქვია პანაშვიდი. ეს არის ყველაზე მთავარი. შემდეგ არის მიცვალებულის გარდალოცვის არის მოწყალების გაცემა. მაცხოვარი ბრძანებს, ვინც ერთ მშიერს დააპურებს, მე დამაპურებს, ვინც ერთ მწყურვალს წყალს დაალევნებს, მე დამალევნებს წყალს, ვინც ერთ შიშველს შემოსოს, მე შემოსოს. აი ჩვენ ხშირად გაიგონებთ ხოლმე ქელეხის სუფრაზე, კაი ეს კითხვა რო დაისვა.
რომ აი ამბობენ ხოლმე ქელეხს არ გადავიხდით და ახალგაზრდა იყო და ქელეხი არ უნდა. არ არის სწორი. ქელეხის მაჭამისთვის და ხრევებისთვის კი არ არის. ქელეხს აქვს თავის წესი. ეს არის მოწყალების სუფრა. ეს წესი მოდის ძველი აღთქმიდან. ერემია წინასწარმეტყველში წერია პირდაპირ ის მიცვალებულებისთვის ლოცულობს და პურებს აკურთხებს და გაჭირებულებს აძლევს. პირდაპირ ძველ აღთქმაში წერია. მაცხოვრის სიტყვების კიდე ამის გაგრძელება, როდესაც იძახის უფალო, ვინც ერთ მშიერს დააპყროს, მე დამაპყრებსო. ქელეხის დროს და იგივე საკურთხსაც ეხება ეს ერთი და იგივე არის ფაქტიურად. ჩვენ უძახით გაჭირებულებს, მშივრებს, ტიტულებს, ობლებს, ქრივებს, ტილიანებს, ურსხლებს და ვეუნებს, ძებო და ძმებო, მოდით. ჭამეთ, ოღონდ ილოცეთ ჩემი მიცვალებულისათვის. და წარმოიდგინეთ, მარო ბებოს ან ვიღაცას ხორცი რო არ უჭამია, რამდენი ხარ როცა ხსნილი რა თქმა უნდა, ხსნილში სახსრულად უნდა გაკეთდეს, მარხვაში სამო დაუძახებ და ეტყვი მარო ბებო, დაჯიკი ჭამე ოღონდ. ჩემი სტეფანესთვის ილოციან, ჩემი პაპისთვის ან ბებოსთვის ილოციან, თქვათ ვიღაცა ღმერთმა დაიფაროს ახალგაზრდა რაღაცას. როგორი გულით სთხოვს ეს კაცი და წარმოიდგინეთ ქრისტეს ეძახს 2 ან 3 შეიკრიბება ვინც აქავარდა. როდესაც ქრისტეს სახელით 20, 30, 40 და 100 კაცი იკრიბება, როგორ ლოცულობენ ესე. რა თქმა უნდა. მე უფროსი ხალხისგან მაგაღებული, მე ქართველი ვარ თვითონ კასპიის რაიონიდან, ქვათახევთან სოფელი თელადგური იქიდან ვარ წარმოშობით და აი იქ მახსოვს მამა ჩემისგან, როდესაც კაცი გარდაიცვლებოდაო. ჯერ მესამე დღეს ასაფლავებდნენ ეგრევე. მესამე დღეს ეს ძველი წესი ეკლესიურათა წესი, მაგრამ მე გეტყვით აი რას იზახდნენ. საფლავზე მიასვენებდნენ, დიახ. ჩაასვენებდნენ, ქალები უკან ბრუნდებოდნენ, კაცები დარჩებოდნენ საფლავზე, ფეხზე დგომით 7 ჭიქას სვავდნენ. და იშლებოდნენ. მერე უკვე ეს ომი გათავდა, ეს რაღაც სამამულო ომი დამთავრდა, მერე უკვე აღარ სახშიც აგძელებდნენ რაღაცა და ნუ ყოველ შემთხვევაში იქაცა ესეთი 7 ჭიქის ფარგლებში ტრიალებდნენ რა. ეხლა მე მქონია შემთხვევა, როდესაც ჩემ ახლობელს გარდაეცვალა შვილი, ახალგაზრდა ბიჭი, 17 წლის ბიჭი. ავარიაში მოყვა და არ გადაუხადეს ქელეხი და რა მოხდა? მივიდნენ ეს ბიჭები, ყველანი სასწავლო დაიშალენ, ცალკე 5 კაცი ცალკე წავიდა, 10 კაცი დათვრენ, დალიეს და იქ მერე ზოგმა ტირილი დაიწყო, ისტერიკებით პატარა ბავშვებს ეხა ამხელა დარტყმა ძნელია მეგობარო გიგდება და ზოგმა ტირილი, ზოგმა კივილის, ზოგ რაღაცა და უკვე ამოვარდა ეს მთელი ფორმა დაინგრა და ესენი რო ეხლა წარმოიდგინე ერთად ყოფილიყვნენ, ერთი დარბაისელი კაცი დაждდებოდა სუფრაზე, ღმერთს ადიდებდა, იტყვიდა რომ მადლობა ღმერთს, რომ ღმერთმა მოგწვა, ღმერთმა ქრისტიანულად რო აუხსნი რაც მოხდა. იქ წინაპრების ადღეგრძელო სიტყვი გაახსენებ რომ მარტო შენი ჩვენი მეგობარი კი არ დაიხოცა ჩვენი მამა პაპა ესე იხოცებოდა ბრძოლის ველზე განადგურებულები ვიყავ შახაბაზე 4 ჯერ შემოგვესია მორმაყურ შემოგვესია თემურლენგი 7 ჯერ შემოგვესია გაგვანადგურეს მაგრამ ფეხზე ვდგავარ ჩვენო შვილებო და წაიყვანა ღმერთმა ეს კაც და ტირილი და წიოკობა კი არ უნდა დავიწყოთ ვილოცოთ მისთვის მის ახლობლებს მივეხმაროთ, ანაშვიდები გადავიღოთ, ჩვენს ეკლესიაში მივიდეთ, რომ მისთვის ვილოცოთ და აი ესეთ მიმართულებას რომ მისცემ მას. ეს ხალხი ამ მთელ ამას ორთქლს თუ შეიძლება გამოუშვებენ, კალაპოჩი ჩარდება და თავის მიმართულებით წავა. ამას როდესაც და ხა თუ იქ უკვე ეს სუფრაც გაგზელდა და მე იქ ახალი განახლება იციან და აბა სმაჭამა და სიმღერა ეს უკვე არასწორი რა თქმა უნდა. ამიტომ თავის ფორმა ყველაფერს რა. კეთილი მამა. დიდი ხანი ხო არ მიგძელდება. კითხვები ხოლმე თუ რაღაცა გამიგძელდა მითხარით. კი, მამა, კი. ამასთანვე არის კავშირში ესეთი კითხვა კიდევ მაინტერესებს 40-ის შემდეგ წლის თავამდე საკურთხი რამდენ ხანში ერთხელ უნდა გაკეთდეს ესეთი კითხვა. ერთხელ ლოცვას ორჯერ ლოცვა ჯობია, ორჯერ ლოცვა სამჯერ ლოცვა ჯობია, სამჯერ ლოცვას 4ჯერ ლოცვა. რაც უფრო ხშირად მოიხსენებთ მიცვალებულს და საკურთხი რაც შეეხება, ისეთ რა ზოგჯერ ოჯახს ისე უჭირს. რომ საკურთხი კი არა მისატანი თქვა და იქ მოწყალების საკუთარი არა აქვს. გრიგოლ გაბრიელ ეპისკოპოსს აქვს ძალიან კაი ქადაგება რომ ჩვენშიო ესე იციანო მოკვდება ოჯახის მარჩენელი კაციო დარჩებაო ცოლშვილიო წრულიშვილი ერთი ძროხა ყავთ იმ ძროხას კლავენო კაცო. და ღმერთიო განა იმას გეუბნება ძროხა და კაცი ცოლშვილი შეერი დამტორი მე ღვთისმობა დაიწყო. რა შეგიძლია ეს გააკეთე? თუ არ შეგიძლია არაფრის გაკეთება ეს სუფრის ხო? არ არის საჭირო ერთი ბოთლი სეთი მიიტანა რომ უთხრა რომ ეს ზოთი შემომიწირია ეკლესიაში მამებო აი ჯვარცმასთან კანდელში ჩაუნთეთ ან თქვათ ნიკოლოზი თუ ერქვა ნიკოლოზის ხათთან ჩაასხით ხოლმე იხმარეთ რა რამდენი ხანიც გეყოფათ ეს შეგიძლია ვიღაცას მოწყალება გაცეთ თუ არა გაქვს პირიქით მოგეხმარებიან ეკლესიაში კაცო ჩვენთან ახლა როცა არ იქით ვიხმარებით ხოლმე ვიღაცას ვატანთ კაცო
აბარა. მოგესალმებით, რას ურჩევთ ადამიანს, რომელიც უხეშია საუბარში ოჯახის წევრებთან, მეუღლესთან, აგდებულად პასუხობს შეკითხვებს, არ უყვარს საუბარი, სეირნობა, მუსიკა, შეკრებების სტუმრად წასვლა, ოჯახთან ერთად დროის გატარება, აღიზიანებს ყველაფერი და სითბო, ასევე ყურადღება და ყოველივე ესეთი კითხვა არის. ვის რა ურჩევ ესეთ კაცს? ხო, რას ურჩევთ თუ ესეთ ადამიანს? პირველი ესეთი რამეა, ასე ვთქვი, რომ მაცხოვარი ბრძანებს ისე მოეკეცი სხვას, როგორც გინდოდა გექცეოდნენ შენ. დიახ. აქედან დავიწყოთ ახლა. იცით რა არის? ზოგჯერ შეიძლება მართლა დაღლილი იყო, მეუღლეს ყურადღება ვერ მიაქციო რაღაცა, შეიძლება ერთხელ მოგდის ორჯერ და რომ მიდიხარ სახში და მე იმათაც სრული აღარ აქვს შენთან საუბრის და აი ჩვენი თავი უნდა ვაიძულოთ. ქრისტიანობა რა არის? საკუთარი თავის თამბრძოლა. მათონზე ესეთი ფრესკა არის, ბერობა რა არის და ბერია გამოსახული, ჯვარზეა გაკრული და ეშმაკები ისრებს ესვრიან. ეს მარტო ბერებს კი არ შეეხება, ჩვენც გვეხება. ქრისტიანობა არის საკუთარი თავზე, საკუთარი თავის გაკრა ჯვარზე ქრისტესთან ერთად. ჯერ კაცი რო ინათლება, უკვე ამ დროს ქრისტესთან ერთად ჯვარზე ეკრობა, ამას ნიშნავს ნათლობა. კრიშენი, ამიტომ ქვია სლაურად კრესტ, ჯვარცმა არის. და ჯვარცმით იწყება ჩვენი ცხოვრება და ეს ჯვარცმა მთელი ცხოვრება უნდა ქონდეს შენი თავი, სხვებს უნდა შეწირო. იქიდან არაფერს არ უნდა ელოდე, არავისგან არაფერს არ უნდა ელოდე. ერთი ისეც მოგწეს, მაგრამ შენ არ უნდა ელოდო. ცოლს უნდა შეწირო თავი. ნახეთ როგორ წერია პირდაპირ. ისე შეიყვაროს ქმარმა ცოლი როგორც ქრისტემ ეკლესია. ჩვენ ახლა დღეს ბრალს გვდებენ რომ ქალთა უფლებების დაცვა, იქ ქალებს შეურაცხყოფენ, აგინებენ, ეს კრიმინალია კაცო, ამას ქალთა უფლებების დაცვა რა თუ დამოსდა პოლიცია და სამართალი, კეისრის კანონები, კეისისა, კეისის და ღმერთის, მაგრამ ქრისტიანული ოჯახი ნახეთ როგორია. ცოლი დაიმორჩილოს ქმარს, როგორც ქრისტე ეკლესია ქრისტეს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცოლი მონაა და ქმარი მონათლობელი. იმ წუთში წერია, ქმარმა ისე შეიყვაროს ცოლი, როგორც ხორცითვისი. როგორც ქრისტემ თავი გაწირა ეკლესიისთვის, ქმარმა თავი უნდა გაწიროს ცოლისთვის, შვილისთვის. დაუტევოს კაცმა დედაითვისი და მამაითვisi და შეეყოს თავის ცოლს, რამეთო ერთ ხორცს არიან, ცოლია ყველა და ყველაფერი. აი ესე უნდა შედგეს ოჯახი და ამას რო შვილები უყურებენ. დედა და მამა რო ერთმანეთს იალერსებიან, სიტყვებზე ალაპარაკი ხარ. ხო ხდებით თვილად რო ეპყრობიან, იქ რო არობიან, აი ბოდიში რა როგორ უნდა უთხრა შენ მეუღლე შტერო? რატო უნდა უთხრა? და შვილებს რო ესე უყურებ, მე ოჯახშიც უკვე შვილებს საერთოდ დედა უყვარდა. რო ხედავენ რომ მამა დედას ეჩხუბება, მამაზე აგრესია აქვს. და რო ხედავენ რომ მამას დედა უყვარს, ეფერება, ეხმარება, რაღაცეებში ერთად არიან, ხო? მამაც უყვართ. იმიტომ რომ მამას დედა უყვარს. და მე ვფიქრობ, იცით რა არის, ესეთ ხალხს, აი, რა ვიცი, როგორც ჩემ ძმებს, აი, ჩემ ახლობლებს მინდა ვთქვა, რომ ვიცოდეთ, დავბერდებით და მე ამ ხალხის ხელში აღმოჩნდებით. წყალი ჩვენმა ცოლმა უნდა მოგვიტანოს არცეთში, რომ შვილებმა უნდა მოგვიტანოს, შვილებმა უნდა დაგვასაფლავონ. შვილებმა უნდა იტირონ. იმას ხო არ უნდა უცნებობდნენ, ნეტა ეს კაცი წავიდესო, კაცო მოცილდეს აქედან და რომ მოკვდებით, ხო არ უნდა უხაროდეთ არა. ხო და აი რა ვიცი რაღაცნაირად პირველი ალბათ ესეთ ადამიანებს უნდა ურჩიოთ, რომ ღმერთს თქვენ, რომ ღმერთო გეხვეწები, მომეხმარო რომ გამოვსწორდით თქვენ. გასაგებია, მომო. ახლა ჩვენს ეთერში არის ვიდეო კითხვების დრო და თხოვთ გავუშვოთ სიუჟეტი. მე მაინტერესებს, რატომ არ არის ეკლესიურად დასაშვები ტატუს გაკეთება. ის ცოდვები, რომლებსაც მხოლოდ ეკლესიაში მისვლითა და სანთლის დანთებით, ანუ მოძღვართან, სულიერ მოძღვართან, აღსარების ჩაბარების გარეშე მოვინანიებთ, ითვლება თუ არა მონანიებულად. მაინტერესებს მეჯორებს თუ აქვთ ქორწინების უფლება. თუ არის შესაძლებელი ჯვრის აყრა და როდესაც ადამიანს უნდა რომ მეორედ შექმნას ოჯახი, რა ხდება ამ შემთხვევაში? ანუ ხდება თუ არა ნამდვილად ხელმეორედ ჯვრის დაწერა და სიმართლეს შეესაბამება თუ არა ის რომ დაშორებული წყვილის ჯვრის აყრა მოხდეს. შესაძლებელია თუ არა არამართლმადიდებელი ადამიანის პირად ლოცვებში მოხსენება. სექსუალური კავშირის დროს შესაძლებელია თუ არა ჯვრის კეთება გულზე. ესე იგი პირველი კითხვა იყო ასეთი, შეიძლება თუ არა ტატუს გაკეთება.
საერთოდ ტატუები მოდის წარმართობიდან. აი თქვენ თუ დააკვირდეთ ვიკინგებზე კინოებს, ვიკინგებზე აქვს ტატუები აქვს ინდიელებს, ტატუები აქვს აფრიკაში ზანგებს და ყველა ტატუს თავისი სულიერი დატვირთვა ჰქონდა. ისე ტატუს არავინ არ იკეთებდა. აი როგორც მღვდელი ლოცვის წინ იმოსება, ხან ოლარს იკეთებს, ხან ფილონს იცვავს, ხან მარტო ანაფორით და ჯვრით არის გააჩნია, რა ლოცვას აკეთებს, არისთვის ემზადება, ისე იმოსება. თქვა თუ წესაგება დიდმარხვაში შავით ვიმოსებით, თქვა დღესასწაულში ყველას თავისი ფერი აქვს, ხო? აი ესევე მოხატულობას ქონდა მნიშვნელობა წარმართებში. ჯერ მინდა გითხრათ პირდაპირ წერია წმინდა წერილში, წარმართა ღმერთნი ეშმაკნი არის. ანუ კერძ თაყვანის ცევლობა არის პირდაპირ ეშმაკის თაყვანის ცევლობა. და აი ეს ტატუები იყო თითოეულ რიტუალს თავისი ტატუ ქონდა. ანუ ეს მათი ტანსაცმელი იყო. შესამოსელი იყო ასე ვთქვათ, გასამშვენებელი და თუ ეხლა რა ვიცი აბა ქრისტიან კაცს რატო უნდა ქონდეს ტატუ? მე აქედან ეხლა შეიცვალა ზოგმა რაღაცა ზოგს დედა მიყვარხარ და რაღაცა ამ სიყვარულს ჯობია პარულად ქონდეს ხო? მე ზოგჯერ ისე წერია ხო გოგოს სახელს დაიწერენ, მე იმ გოგოს დაცილდებიან ის მეორე ცოლს ცოლა ვიცი რა კითხება ეს ვინ არის აბა მომიყევი ამას და მთელი ისენი ამბებია მე ფიქრობ მე როგორ მოვიშალოთ. ციხეში კიდე ტატუებს თავის დანიშნულება აქვს, ყველას თავისი დამღა აქვს, რა ვინ არის უკვე და არ არის სწორი. ჯერ კაცი ტატუიანი, როგორ მძიმე საყვე ქალი ტატუიანი, ავიცი საშინელება არა. სწორად გამიგეთ, იცი მე კი არ ვიღაცას კი არ ვამცირებ ეხლა საშინელება ცოტა ის იცი მე ახალგაზრდურად შეიძლება გააკეთე არ გესმის რა არის. მაგრამ მე დრო გავა და ინანებ. მე შეგწხვება შეიძლება ისეთ გარემოში მოგიწიოს. აი ხა წარმოიდგინეთ სიტყვაზე ვიცი, ანგელა მერკელის თითებზე რო ტატუები ქონდეს რაღაცეები. ან ინგლისის პრემიერი რო იყო ის მარგარეტ ტეტჩერს რო ქონდეს ტატუები, ან ყელზე რაღაცის ტატუები. ნუ ახალგაზრდობაში შეხა რას ფიქრობ და როგორ იყო სხვა, ეხლა ხო შეწყვებოდა რა. ჩვენც აი ცოტა ისე უნდა ისაქნათ ხოლმე რა, მძიმეთ მოვიქცეთ ხოლმე. მე ზოგჯერ რა არის ისე ტატუებს რაღაც იეროგლიფები აწერი. იცი რა წერია ამ იეროგლიფებში? ეს ხო ყველა არ წერია. ამ ბუდისტური ლოცვებია, სიტუისტური ლოცვებია, რაღაცეებია და პირდაპირ გეუბნები, წარმართა ღმერთი ეშმაკნი არიან. შეიძლება რაღაცა რიტუალური ლოცვები გაწერია და მთელი ცხოვრება დადამღული ხარ. მე მაგალითად ერთია ჩემი მრევლი როგორ დავარქვი, ხა მოდის და ფეხებზე ახათი ეშმაკი. ფეხებზე და აწერი მე შენ არ მოგასვენებ. საწყალი რა დღეშია უნდა ნახოთ რა. რა დღეშია კაცი. ესე ტყუილა არაფერი არ სახარებაში წერია რომ თითოეულ ნათქვამ სიტყვაზე პასუხს აგებოდა. სიტყვა კიდე არაფერი იყო. ნახეთ სოფლიო კრებებზე როდესაც მამები საუბრობდნენ სიტყვა სიტყვით ფასობდა, მაგრამ თავი მაინც ხელის მოწერა იყო. როდესაც დაიწერებოდა რაღაცა დასკვნებოდა, ხელი მოვაწერეთ და უკვე ეს ნალაპარაკები ფიქსირდებოდა. ხელის მოწერა არის ტატუ. რო იტყვი და გამოუშვე პირიდან ეს გასაგებია, მაგრამ ეს დაბეჭდილი. და რა გაწერია იმაზე ხო არ იცი? რა სიმბოლო არის, რაც როგორ გონია ვითომ არაფერია და ლამაზი რაღაც სინამდვილეში რა არის? რა შეიძლება? საერთოდ ლოცვა რა არის? ლოცვა არის ბგერათა წყობა, რომლითაც მოვფო ღმერთს, ანგელოზებს, წმინდანებს. წყევლა რა არის? ბგერათა წყობა, რომლითაც მოვხო ეშმაკს, დაცემულ სიმბოლებს, დემონებს, ჭინკებს. წერილი, ანკეთილი ამბოროტი. და რა გაწერია, რა იცი? ეს ლაპარაკობ იმაზე აი ჩინური რაღაცებს რო იწერენ და არც იციან, ზოგჯერ რაღაცას იხატავენ არ იციან, ვიცი. მე ვფიქრობ მე სანანებელი ვარ გავხდეთ, ჯობია ხოლმე რომ მაინც უფროსებს კითხოთ, აბა რას გვეტყვიან როგორ იქნება. კი ბატონო, გასაგებია. შემდგომი კითხვა იყო ასეთი, ის ცოდვები, რომლებსაც მხოლოდ ეკლესიაში მისვლით და სანთლის დანთებით ვინანიებთ, ანუ მოძღვრის გარეშე, აღსარების გარეშე, ითვლება თუ არა მონანიებულად. რა თქმა უნდა, სინანული ეს თავარი არის და პირდაპირ ნათლისმელი იოანე ნათლისმელი შეინენეთ რამე თუ მოახლოებულა სასופველით სათამოციქულები იძახდნენ ნათლისმელი იძახდა მაცხოვარიც ამაც იძახის სინანული არის საძირკველი და საფუძველი ყველაფრის მაგრამ ცოდვათა სრული შემდობა მაინც მოციქულებისგან ხდებოდა როდესაც მაცხოვარი განკაცდა და იშო მაშინ რამოდენიმე მილიონი ებრაელი ცხოვრობდა დედამიწაზე მაგრამ აი ადამიანებიდან მხოლოდ 12 ამორჩა უფალმა და უთხრა მიფერა მათ მისცა სული წმინდა დეუნება ვისაც თქვენ მიუტევებთ ცოდვებს დედამიწაზე იმას მე ზეცაში მიუტევებ ცოდვებს ვისაც თქვენ აქ არ მიუტევებთ და
შეკრავთ ცოდვებში, იმას მე შევკრავ ზეცაში. ანუ ცოდვების პატიების და არ პატიების უფლება უფალმა მისცა 12 ადამიანს, ესენი იყვნენ მოციქულები. ქრისტეს არ უთქვას, რომ ხალხო თქვით, რა თქმა უნდა, ეუბნებოდა შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არს სასופველიცათა, მაგრამ ცოდვათა სრული შენდობა და გახსნა და ჩამორეცხვა და პატიება ხდებოდა მოციქულთა მიერ. მოციქულებთან მოდიოდნენ, აღიარებენ მკვლელობას, ქურდობას, ყაჩაღობას, ავაზაკობას და მოციქულები ეუბნებოდნენ ქრისტე ღმერთო აპატია მას. შემდეგ მოციქულები ნახეთ რა ხდებოდა, როდესაც შევიდოდნენ რომელიმე ქალაქში, დაბაში, სოფელში, დაიწყებდნენ ქადაგებას, იქ ვისაც მოაქცევდნენ რაღაცა ნაწილი, ხო მოექცეოდა ღვთის გზას დადგებოდა. ვინც გამორჩეული იყო თავისი ზნეობით, განათლებით, მათ თავზე ხელებს ადებდნენ, კითხულობდნენ ლოცვებს, ამას ხელდასხმა ერქვა, აკურთხებდნენ მოციქულები ან ეპისკოპოსებად, ან მღვდლებად, ან პრესვიტერებად, ან დიაკვნებად. მათ მიერ ნაკურთხი მოციქულები კიდე სხვებს აკურთხებდნენ, ისინი სხვებს და აი ამ კურთხევით გადაეცემოდა მღვდლობის მადლი. და მხოლოდ ამ ხელდასხმით მიღებული მადლით ქონდათ მათ უფლება ცოდვების პატიების. ანუ დასკვნა რა არის? ჩვენ რო ეკლესიაში მივიდივარ სანთელი აუნთე, ძალიან კარგია. რომ ნანობ, იქ შეხვედი სანთლების სუნი, საკმევლის სუნი, რაღაცა თავისი მისტიკა აქვს ეკლესიას, მადლი არის ეკლესიაში, სხვერპლი წირება, პური და ღვინო ხდება, ხორცი და სისხლი. რა გარემოა წარმოიდგინეთ. ისვენებში და ხარ სანთელიანთე მოგეშვა გულზე, მაგრამ თავარი მაინც ახსარება არის. თავარი მაინც უნდა მიხვიდე ღვთელთან და უთხრა მამაო, აი ეს მომივიდა, ეს მომივიდა, ეს რაღაცა. რო გვიჭირს ხო? ღვთელი მოგეხმარებათ რა. ახსარების თქმა. შეიძლება იცით რა არის ძალიან ძნელია. აი ზოგჯერ ადამიანი ღვთელთან ვერ მიდის რაღაც. ქრისტეს 12 მოციქული ყავდა. რატო? იმიტომ რომ 12-ნაირი ადამიანი არსებობს საერთოდ. ზოგს პავლე მოწოდა, ზოგს ბართლომე, ზოგს ნათანაელი, ზოგს პეტრე. ილოცეთ აი ეკლესიაში ხომ მე ღმერთო გეხვეწები ისეთ მოძღვართან შემახვედრე, ვინც მომეხმარება ჩემს ორგზაზე დაყენებაში. ვინც მეტყვის როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო და ეცადეთ რომ ღმერთო თუ ესეთი ადამიანი ნახოთ. ეს ადამიანი მორე მოგეხმარებათ და ეს კარგია რომ ეკლესიაში სანთელს ვანთებთ და ვთქვათ ესე ვთხოვთ პატიებას, მაგრამ სრული შენდობა მაინც მღვდელმა უნდა შეასრულოს. აი ერთ მაგალითსაც ვეთქვი თუ არ გამიგზავნა ეს პასუხი რა. ნახეთ როგორი რამეა. აი მეფე გამოარჩევს პიროვნებას და ეტყვის მე შენ გნიშნავ თანამდებობაზე, ვისაც შენ დაიჭერ იმას მეც დავიჭერ და ვისაც ბოროტმოქმედად ჩათვლი, ვისაც შენ გაანთავისუფლო იტყვი ეს აღარ არის თავის ეპატია მას თავის დანაჯიმას მეც ვაპატიებ, ეს არის მოსამართლე. მხოლოდ მოსამართლე შეუული ადამიანის დაჭერა ან გამოშვება. მხოლოდ მღვდელს შეუულია ხელდასხმულ მღვდელს ადამიანი ან შეკრას ცოდვებში ან გახსნას. წყევლა კრულვა ეს სიტყვა, კრულვა აქედან მოდის. შეკრული იყავიო. ანუ შენი ცოდვები არ გეპატიოს, კრულვა სხვა რამეს კი არ ნიშნავს. თუნდაც ის რომ ღმერთმა ისე მოგუკითხოს პასუხი, რასაც ჩვენ ვიმსახურებთ, დაყუპულები ვართ. რო არ გვეპატიოს და ისე მოგუკითხოს, რასაც ვიმსახურებთ, უკვე დაყუპულები ვართ. ამიტომაც მღვდლის მოვალეობა და ნახეთ რასეულმა ქრისტე, ვისაც შენ გახსნი და აპატიებ ცოდვებს დედამიწაზე, იმას მეც ვაპატიებ ზეცაში. ვისაც შენ შეკრავ აქ ცოდვები, ანუ არ აპატიებ, იმას არც მე არ ვაპატიებ. როგორც მარტო მოსამართლეს შეუულია კაცის დაჭერა ან გამოშვება, მარტო მღვდელს შეუულია ადამიანის ცოდვები აპატიოს. ხშირად გაიგონებთ ხოლმე ესეთ ნათქვამს, რომ აი ღმერთის მწამს, ხატების მწამს, სანთლებს ჯერა, მღვდლის არ ჯერა. ეს დაახლოებით როგორ ნათქვამი იცი? ფიზიკა მიყვარს, მაგრამ ფიზიკა ძალიან კაი, მათემატიკა ძალიან მაინტერესებს, მაგრამ მასალებელი არ ჭირდება. იცით როგორ ნათქვა? ღმერთის მწამს, ხატების მწამს, სანთლებს, მაგრამ მოძღვართან მიჭირს მისვლა. აი ეს მოძღვართან თქვათ რაღაცეთ ვერ მივდივარ. კი ბატონო, ვერ მიდიხარ ნათანაელთან, აგერ პეტრია გვერდში. არ გინდა პეტრესნაირი ფიცხელი კაცი, აგერ პავლეა. გადაგებული. არ გინდა პავლე, აგერ ნათანაელია, აგერ ბართლომეა. შენ თუ გინდა ესეთ ადამიანს ყოველთვის ნახო, მაგრამ თქმა იმისა, რომ მღვდელი არ მწამს, ვინ არ გწამს? გიორგი ჭყონდიდელი არ გწამს? თევდორე მღვდელი არ გწამს? ვინ არ გწამს? ამბროსი ხელაი არ გწამს? კირილოს საძაგლიშვილი არ გწამს? ჩემი თუ არ გწამს, გასაგებია, მე ცოდვილი კაცი ვარ, მაგრამ ჩემს გარდა აგერ ჩემთან მამა ნიკოლოზია ჩემ გვერდში, მამა სტეფანია ჩემ გვერდში. იმათთან მიდი კაცო. მღვდლის გარეშე ცოდვა არ გვეპატიება. მხოლოდ მღვდელს შეუულია ჩვენი გახსნა.
ხოლო გდელშეულია ჩვენი პატიება, ასევე როგორც მოსამართლეშეულია ჩვენი გამოშვება. კეთილი მამაო, მესამე კითხვა იყო ასეთი, მაინტერესებს მეჯვარეებს თუ აქვთ ქორწინების უფლება. მეჯვარეები სანამ ერთ ბავშვს მონათლავენ ორივე აქვთ. თუ ორი მეჯვარე და ერთმა მონათლა, იმას შეიძლება მოიყვანოს მეორე მოჯვარის და უკვე აღარ გასაგები. მეოთხე კითხვა იყო ასეთი, თუ არის შესაძლებელი ჯვრის აყრა, ანუ თუ ადამიანებს უნდათ ხელმეორედ ჯვრის დაწერა, ხდება თუ არა ხელმეორედ ჯვრის დაწერა, სიმართლეს შეესაბამება თუ არა დაშორებული წყვილის ჯვრის აყრა მოხდესო. საერთოდ ესეთი რამე, როდესაც ადამიანი ქორწინდება, იქ მღვდელი ლოცვებს კითხულობს ჯვრის წერაზეა საუბარი და პირდაპირ წერენ ვინც ღმერთმა შეაუღლა კაცი ნუ განაშორებს და ესეთი სარი რომ მათი სარეცელი შე, მაგრამ ხდება ხოლმე როცა ოლქმარი ცილდება ერთმანეთს და ერთ-ერთი მიზეზი რომელთაც შეიძლება თქო ოლქმარი და ეს არის ღალატი. ქმარმა იონე ოქროპირის აქ ცოლქრობისათვის სხვა მომენტს იძახენ ყველაფერი უნდა მოუთმინოს ცოლბა ქმარს. კათოხეშობა რაღაცა ეცადოს რომ გამოასწოროს, მოეფეროს, რაღაცა უნდა მიუდგენ, ხო თუ სასიკვდილოდ არ გაგიმეტა და არ გკლავს რა, მაშინ უკვე როგორ თქვით კეისარსა კეისრისა ღმერთისა ღმერთს არის სახელმწიფო კანონებიც ამას არეგულირებს, მაგრამ ასევე ქმარზეც აი იონე ოქროპირი იძახის აუ ცოლსო, ჯობია ცოფიანი ძაღლი ყავდეს სახში. და გაუძელიო. მეცაც გეტყვი წესით, ცოლი რო გაგიჟდეს ან ქმარი არ უნდა მიატოვოს გიჟიც კი ღვთის წინაშე რომ მართალი იყო ბოლომდე, მაგრამ სამწუხაროდ ეხლა ჩვენ 21 საუკუნეში მაგას კი არა თავდადებულ ცოლებს ატოვებენ ხოლმე სამწუხაროდ ისე ხდება და აირია, მაგრამ ახლა რატო დავიწყე ცოლქრობის დარღვევა ერთ-ერთი არის ღალატის დროს. როდესაც იცი რომ გიღალატა, იქ უკვე პირდაპირ შეგიძლია თქვა რომ მიღალატა და ამიტომ მე მინდა მასთან აღარ მინდა და სხვა ოჯახი მინდა შევქნა. ვეღარ პატივებ ღალატს, ისეთი რამეა, ღალატი არ შეიძლება ნუ და ეს არის რა. და ისე რა თქმა უნდა მე მიდიან მღვდელმთავართა და მღვდელმთავარსა აქვს ამის უფლება ის ლოცვას კითხულობს, რომელთაც იძლევა უფლებას მეორე ჯვრის წერისთვის. აი ეს არის ჯვრის აყრა ფაქტია. შესაძლებელია თუ არა არამართლმადიდებელი ადამიანის პირად ლოცვებში მოხსენება. არამართლმადიდებელი ადამიანზე შეიძლება თქვა წარწყმედილი ყოველ დილას ლოცვას ხო კიდულით წერია უფალო მოიხსენენ წარწყმედელ მწვალებელთაგან დაბნეულნი სწორგზაზე დააყენე. აი შუა რა ღმერთს თქო რომ აქციოს და წმინდანინო ჩვენზე რო ლოცვა და წარმართები არ ვიყავით მაშინ კაცო. დავედრებდა ღმერთს ჩვენ თავს. კი ბატონო და მეექვსე კითხვა იყო ასეთი, სექსუალური კავშირის დროს შესაძლებელია თუ არა ჯვრის გაკეთება გულზე. თუ ცოლ-ქმარზეა ლაპარაკი, აუცი შეიძლება უხერხულება რო არ იყოს მოიხსნას ეს. ეს არ არის დანაშაული თქვა. მაგრამ თუ ცოლ-ქმრობაზე არის ლაპარაკი, არც ჯვრით და არც უჯროდ ამის გაკეთება არ შეიძლება. გასაგები. ეს არის ცოდვა. და დიდი ცოდვა. კეთილი მამო, ისევ ამ თემასთან არის ჯვართან დაკავშირებული, უბრალოდ გულზე სატარებელი ჯვარი გამიგია არ შეიძლება იყოს ჯვარცმა, არამედ უნდა იყოს უბრალო ჯვარი. რამდენად მართალია ეს? რატო შეიძლება ჯვარცმა იყოს, რა თქმა უნდა. ქრისტემ ჯვარზე დაამარცხა ეშმაკი. ქრისტეს ჯვარცმამდე ყველა მიდიოდნენ ჯოჯოხეთში და ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ 60-ის კარი გაიღო. ამიტომ ჯვარი არის ნიშანი, შუბი და ფარი, რითიც ქრისტემ შემოსრა ეშმაკი. შეკრა ეშმაკი 1000 წლით ესე წერია. ამიტომ ეს არის ჩემთვის შუბი, იარაღი მის წინააღმდეგ საბრძოლველად. პირდაპირ ჯვრის გამოსახვა უბრძანა უფალმა კონსტანტინე კეისარს, როდესაც ის დაიძრა რომის სასახებად, ჯვარი ბაირაღებზე ჰქონდათ ქართველებს და მკერდზეც ჰქონდათ და ჯვრით დადიოდნენ, ეს ჯვარია ყველაფერი. და უძველესი ქართული მუზეუმშიც რო შევხვდეთ, ჯვრში ჯვრებია მკერდზე სატარებელი ჯვრები, ჯვრებითა ჯვარცმებითაა გამოსახული. კეთილი მამაო, კვლავ მაყურებელი ყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. ამ შეკითხვაა. საერთოდ არსებობს 30 სახეობა, პირველ კრებაზე გამოტანეს მხოლოდ 4 სახეობა. ამით მართალია ეს და მაინტერესებს. შეიძლება ვიპასუხოთ, მადლობ. ცოტა გაურკვეველი კითხვა ვერ გავიგე მე, არ მესმოდა სამწუხაროდ. რაღაც სახარება თქვა და 4 სახარება არის თუ რა არის. საერთოდ ოფიციალურად 30 სახეობა, პირველ კრებაზე გამოტანეს მხოლოდ 4 სახეობა. გასაგები. კეთილი. მადლობ. სახარებები, კი, მადლობ. მადლობთ კითხვისთვის, ძალიან საინტერესო კითხვა. და ეს კითხვა სხვათა შორის ძალიან კაია. სომოსონები აი პროტესტანტებს, ეხლა არ ვიტყვი სიაღოლები არიან თუ 50-იანელები არიან. მოვთხოვთ ხოლმე 4 სახარება. მარტო ეს 4 რატო და მეუბნებიან ჩვენ მარტო ის გჯერა,
რაც აქ წერიაო. რასაც თქვენ ლაპარაკობთ არ მჯერაო. ხო და მე მგონი მარტო ეს 4 რატომ მოგაგთ პეტრეს სახარება, არაბული სახარება, ნიკოდიმოსის ისინიც მოიტანეთ რატო არ მოგაგთ მეთქი. და ეს 4 სახარება ვინ დაადგინა მეთქი. ესენი ხო წმინდა მამებმა დაადგინეს, სულზე თქვენ არ ცნობთ. ანუ მივხვდით თავისთავად მოდიან წინააღმდეგობაში. ახლა რაშია საქმე? სახარებები რამოდენიმე სახარება იყო. წერდნენ მოციქულები, პეტრემ დაწერა, იაკობმა დაწერა, მათე, მარკოსმა, ლუკამ, რა ჩვენშე, მაგრამ სხვაებიც წერდნენ, მაგრამ შემდგომში ხდებოდა გადაწერის დროს ზოგმა რაღაცა დაუმატა, ზოგმა რაღაცა ბოლოში თქვა პეტრეს სახარება მიიღო, სახე შესრულეს, სხვა რაღაცა მიიღეს. და წმინდა მამებმა კრებებზე ის ხდება მსჯელობდნენ, რომელია ნამდვილად ის და რომელია ფსევდო. აი ამ კრებებზე ჯდომით, ლოცვით, მარხვით, წირვა-ლოცვის ფონზე ხდებოდა ამათი გამორჩევა და სული წმინდით ხელმძღვანელობდნენ მამები. ეს გამოარჩიეს თქვენს რომ მათეს სახარება რო ქვია, ეს ნამდვილად მათესია. იმიტომ იმან დაწერა. მე დიდი მსჯელობის ანალიზი მიდიოდა მთელი ამისი. მე მარკოზე თქვი, ესეც მარკოზისაა ნამდვილად. აი ეგ რო წირე ნიკოდიმოსის ეს ფსევდოა, ნიკოდიმოსის არ არის, ეს არ არის სახარება ეს. გადაკეთებულია ბევრი შესაძლებელი, ამიტომ ამას ახლა ჩვენ ვეღარ გავარჩევთ რომელია აი ფქვილში რომ იწაირება, ხო ვეღარ გაარჩევთ, ეს აღარ გვინდა ეს საერთოდ მოვიცილოთ. აი ეს სუფთად შენახულია. და ესე მამებმა დაადგინეს სახარებები წმინდა არის გამორჩევის შედეგად მიღებული და დადგენილი და ჩვენ პროტესტანტებს ვეუბნებით ეკლესია არა მარტო სახარებებს ეყრდნობა რომელზეც თქვენ მბრძანეთ პირველ მსოფლიო კრებაზე 4 სახარება იყო ნამდვილად ესეა და არა მარტო სახარებებს ეყრდნობა იონეს სახარება ესე თავდება ეს ციგნიო დაწერაო მანო ვიცო ქრისტეს უყვარდა მკერდზე მიეყდა ხა ვაკეთებ ზუსტად ვერ მომყავს სიტყვები მაგრამ ამის გარდაო ქრისტემო კიდე მრავალი სასწაული გააკეთა მაგრამ ყველაფერი რომ დამეწერაო ამ წიგნში არ დაეწერებოდაო მაგრამ ქრისტემ რაც გააკეთა ის დანჩენ ზეპირად გადმოეცემოდა და ამას საეკლესიო გადმოცემა ქვია ეკლესიისთვის საეკლესიო გადმოცემაც ისეთივე ძვირფასია როგორც სახარება თუმცა სახარება და ეკლესია ფაქტო ერთ დონეზე დგას ესე გასაგებია მაგრამ ეს იცით როგორი გადმოცემა ეხლა გაჩენილი კი არა მე-20 და მე-19 საუკუნეში რომელიც მოდის გადმოცემა ქვია მაგრამ მოდის უძველესი დროიდან აი ეს ამას ქვია საეკლესიო გადმოცემა და არა ის რო თქვა ვიღაცას დაესიზბრა და იქ რაღაცა თქვა და ერთმა ქალს თურმე და ეს მოხდა და რო იციან ხოლმე აი ესეთი ესე ამაზე არ არის საუბარი რა თქმა უნდა აქ ნამდვილ საეკლესიო გადმოცემაზეა საუბარი კი ბატონო მოგესალმებით ზემო ფონიჭალაში ცხოვრობს მდუმარე ბერი ნიკოლოზი მოდიან მრევლი და ეზოში ლოცულობენ და ანთებენ სანთლებს მაინტერესებს თქვენ რა აზრის ხართ რას გვეტყვით მდუმარე ბერის შესახებ მე ვიცი რომ მდუმარებაც და არა ყოველი მქადაგებელი იყოს არა ყოველი მკურნალია ზოგი მქადაგებელია ზოგი მკურნალია ზოგი მლოცველია ზოგი მდუმარებაში ეს ყველაფერი ეკლესიის წიაღში ხდება ეს ყველაფერი ხდება დედა ეკლესიის წიაღში საპატრიარქოს წიაღში და თუ ეს კაცი ეზიარება მე არც ვიცი ლაპარაკი ეზიარება პირველ კითხვას ამას როდის ეზიარა ბოლოს ახსარება როდის კოვისთან თქვა როდის ეზიარა ჯულის კანონით მღვდელი რომელიც 3 კვირა უმიზეზოდ არ ეზიარება უნდა განიკვეთოს ერისკაცი რომელიც 3 კვირა არ ეზიარება უმიზეზოდ ეპიდემია ედება და მღვდელი უნდა განიკვეთოს 3 კვირა უმიზეზოდ ვინც არ ეზიარება ჯულის კანონს გეუბნებით ხო და ვინ არის ეს კაცი არ ვიცი მიზია საუბარი თუ ნიკოლოზევითზე ჩვენ საუბრობთ აი ეს კითხვა როდის ეზიარა ბოლოს ახსარება როდისა თქვა პატრიარქს თუ იხსენიებს ლოცვებში სინოდს თუ იხსენიებს ლოცვებში აქედან დავიწყო და მისი პასუხებიდან უკვე თვითონ ყველაფერი ნათელი გახდება ვინ არის და რა არის გასაგებია შემდგომი კითხვა არის ასეთი ახსარება ზიარება მთავარი ჩვენი მაცოცხლებელი ქრისტეს ხორცი და სისხლი როდის მიიღო ეს დიახ კი ბატონო შემდგომი კითხვა ასეთი ამამო რას გვეტყვით ეკუმენიზმზე კაი კითხვა არის ეკუმენიზმი იმ გაგებით რასაც ჩვენ ხავ საუბრობთ ეს არის დიდი ცოდვა ერთობლივი ლოცვა არასწორი სარწმუნოების ხალხთან არ შეიძლება ამას გძალავს ჯულის კანონი მოციქულთა კანონები და საკმაოდ მკაცრად მღვდლები ვინც ერთობლივ ლოცვაში იღებენ მონაწილეები და უნდა განკანონდნენ წესით თუ არ არის განკანონებული ეს უკვე იმის რა რატო არ განკანონდა ეს სხვა თემა არის მაგრამ მეგონი რა უნდა იყოს წესით და ერისკაცი ვინც ესეთ ქმედებაში მონაწილეობას მიიღებს უზიარებლობით ირჩევა
ეს საფუძველს იღებს არა ჯულის კანონი, არამედ ძველი აღთქმიდან. ნახეთ ძველ აღთქმაში ებრაელებს როგორი წესი ჰქონდათ. ებრაელები ამბობდნენ, რომ ებრაელს უნდა აუცილებლად მოეყვანა ებრაელი. ცოლად. არა ებრაელი არ უნდა მოეყვანა, რადგანაც თვლიდნენ ისე უფრთხილდებოდნენ თავის არწმუნოებას, რომ თუ არა ებრაელს მოიყვანდა, ეს ქალი აუცილებლად თავის ღმერთებს შემოიტანდა. ამიტომ ეკრძალებოდა ებრაელს ხეთების, ფილისტიმელების, ამორეველების, ეგვიპტელების მოყვანა ცოლად. და ეს იყო მკაცრი კანონი. ეხაც ესე მისდევენ ებრაელები. ცდილობენ რომ შეინარჩუნონ თავის კანონი ძალიან მკაცრად და მე ვფიქრობ ძალიან კაი ესე რომ იქცევიან რა. და სოლომონ მეფემ და თან ძველ აღთქმაში იყო მრავალღმერთიანობა დაშვებული. სოლომონ მეფეს ყავდა ბევრი ცოლები. რადგან დაშვებული იყო ძველ აღთქმაში ეს არ იყო აკრძალული. და მანის დაარღვია რომ უცხო ტომის ქალების მოყვანა დაიწყო ცოლად. ფილისტიმელების, ამორეველების, ეგვიპტელების, ხეთების. ამ ქალებმა მოიტანეს თავისი სარწმუნოებები. რასაც გაიზარდნენ სახში, ის ქანდაკებები წამოიღეს, ანუ პატარა კერპები. ჯერ თავიანთ საძინებლებში დადგეს, მერე გამოიტანეს და სამეფო პალატებში დადგეს, სამეფო სასახლეში. ბოლოს იქამდე მივიდა საქმე, რომ სოლომონმა, რომელმაც ღმერთს აუგო ტაძარი, იერუსალიმის ტაძარზეა საოცრება, მსოფლიო ერთ-ერთი საოცრება. სოლომონის ტაძარში მიდიოდა ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემა ძველ აღთქმაში რაც იყო და მიდიოდა ეზოში იდგა აშტარის კერპი და მიდიოდა ერთობლივი ლოცვა. აქ ეშმაკსემდეთ თაყვანს აშტარის სახით, იქ ჭეშმარიტ ღმერთს ემდეთ თაყვანს. და ღმერთი ეცხადება და ეუბნება სოლომონს. სოლომონო, შენო ისეთი დიდი ცოდვა ჩაიდინე, მე შენ ამას არ გაპატიებ. მაგრამ რადგანაც მამა შენმა დაიწყო ტაძრის შენება და შენ დაამთავრეო. შენ სიცოცხლეში არაო, მაგრამ შენ რომ მოკვდებიო და რო აღარ იქნები. შენი სამეფო აი ამის გამო რომ ერთობლივი ლოცვა დაიწყო შენ გამო ისრაელმაო, შუაზე გავყოფ შენ მეფოს და შენ სამეფო და შენი სამეფო ვეღარასოდეს ვეღარ გაერთიანდება. და მართლა ისე მოხდა. სოლომონი გარდაიცვალა, ისრაელის ერთიანი სამეფო გაიყო ისრაელ და იუდეად. ქრისტეს დროსაც ესე იყო გაყოფილი, რომაელების დროს საერთოდ მოისპო და 1948 წელს აღდგა ისრაელის სახელმწიფო. ჩვენ ვიცით დღეს ებრაელებს როგორი გავლენა აქვს სოფლიოში პოლიტიკურიც, მატერიალურიც და ისეთი თავისი ადგილი უჭერთ, თავის როგორც სხვა ერებს, ამას და თავისი ადგილი უჭერთ საკმაოდ ისეთი ღირსეულად, თქვა სოფლიოში თავის ქვეყანა ვერ გაერთიანეს. ვერ ერთიანენ. აი თითქოს ყველაფერს მართავენ, თავის ქვეყანას ვერ აერთიანებენ. ღაზის სექტორი ცალკე იწევს, დასავლეთი იორდანია და ეს პალესტინა ცალკე ხე ვიყავით იერუსალიმში ჩამოდით პირდაპირ იერუსალიმი გაყოფილი შუაზე. იქ სხვა ნომრები აქვს, აქ სხვა ნომრები აქვს. ისრაელის დროშა არ ფრიალებს, არაფერი არ ფრიალებს. ტელევიზორი ჩავთე სასტოროში ვიყავით და ისრაელის გადაცემები არ არის აღმოსავლეთ იერუსალიმში. თავის ქვეყანა ვერ გააერთიანეს. რატო? ღმერთმა უთხრა სოლომონს და იმიტომ. ღმერთი გვეუბნება რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. იესო ქრისტე მის გარშემო ყოფ ადამიანებს ეუბნება რომ მამაი თქვენი ეშმაკი არის. ანუ ამ ადამიანმა მამაუჩვენო რო თქვას ეშმაკს უხმობს. და მე რომ მამაუჩვენოს ვიძახი ღმერთს უხმობ. ამ ლოცვის თმაც კი არ შეიძლება ერთად. რატო ქრისტემ აკრძალა სახარებაში წერია. მამაი თქვენი ეშმაკია ხო წერია და მამაი ჩემი ზეცაშიაო. მე როდესაც სწორი სარწმუნოების კაცი მამაუჩვენოს ვიძახი ღმერთს უხმობ, არასწორი სარწმუნოების კაცი ეშმაკს უხმობს. სხვა ლოცვებს რო თავი გავანებოთ, ყველაზე მთავარი ლოცვა რაც არის, იმის თქმაც თურმე არ შეიძლება ერთად. ძველ აღთქმაზე დაყრდნობით ქრისტე მეორებს ამას და ახალი აღთქმაში გვეუბნება ჯულის კანონი. ეხლა კიდევ რატო არ შეიძლება? ანტიქრისტეს დროს იქნება ერთი დიდი სახელმწიფო, იქნება ერთი დიდი რელიგია. ყველაფერი გაერთიანდება და ანტიქრისტე იქნება პიროვნება, აი ქრისტე იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელისგან იშვა. ღვთისმშობელი შობამდეც ქალწული იყო, შობის შემდეგაც ქალწულად დარჩა. ხამაზე აღარ გავჩერდები ის. სხვა და თვითონაც ქალწული იყო ქრისტე. ქრისტე ზეცაში იშვა მამისაგან დედის გარეშე, დედამიწაზე იშვა დედისაგან, ღვთისმშობლისაგან მამის გარეშე. ქრისტე ღმერთკაცი იყო. ანგელოზმა ზეცაში მოინდომა ღმერთობა და ღმერთმა მამისგან მის ზეციდან გადმოაგდო. და ის რაც ზეცაში ვერ გააკეთა ანგელოზმა, ამას გააკეთებს ანტიქრისტე დედამიწაზე. თავის თავს გამოაცხადებთ ღმერთად, ქრისტედ, მესიად. ქრისტე თუ დაიშობა ქალწულისაგან, ეს იშობა მეძავი ქალისაგან. ქრისტე თუ იქნება სიწმინდის ეტალონი, ეს იქნება გარყვნილების ეტალონი.
ამიტომ არის ფორსირებულად რომ იცი გარყვნილების ქადაგება დედამიწაზე, იმიტომ რომ ამ საზოგადოებამ უნდა მიიღოს ანტიქრისტე. საზოგადოება თუ არ გაიყრნა ანტიქრისტეს ვერ მიიღებს. როგორც ნინევიამ შეინანა, ისე დაიწყებს გოდებას და სინამდვილეს. გოდება არ ჭირდება ანტიქრისტეს. მას დროშები ჭირდება. და ანტიქრისტეს დროს ყველანი ერთად დადგებიან და ერთად დაიწყებენ ლოცვას. და ერთ-ერთი აი აცრასავით როგორ აცრებს ხო ვკეთებენ ადამიანს, რომ თქვა რაღაც ამოტყოფობა არ შეყაროს, აცრიან ხოლმე რაღაცაზე, ხო აი სულ გაფრთხილებენ მამები, რომ ერთობლივ ლოცვა არ შეიძლება. ეს რაც მოიყვანეს ეს მაგალითები ხა თუ ისრაელი ესე დაისაჯა ერთობლივი ლოცვით სოლომონის დროს ჩვენ რა გამოგვიყვანს. საერთოდ გავნადგურდებით. და ბიზანტია რატო დაეცა კონსტანტინოპოლს? მართლმადიდებლობას უღალატა. კათოლიკობა მიიღეს 1452 წლის 12 დეკემბერს ხელი მოაწერეს უნიას, 1453 წლის 28 მაისს კონსტანტინოპოლი გახდა სტამბოლი. მანამდე ერთი საუკუნით ადრე, როდესაც დიდი განსასწრელი ჰქონდა ბიზანტიას, ისევე შემოჯარულები, ეს ოსმალები მოდიან, გრიგოლ პალამას დროზე ლაპარაკი. გრიგოლ პალამა პირდაპირ კონსტანტინოპოლს ეუნებოდა, რომ ბერძნებს და მასი სიტყვა პირდაპირ ვრცელდებოდა. იესოს ლოცვაზე კათოლიკე კონსტანტინოპოლი იესოს ლოცვით იყო და სულოცვებით და ღამისთევებით და მსახურებებით და ერთი საუკუნე გადაიწია კონსტანტინოპოლის დაცემა. როდესაც კონსტანტინოპოლის ღვთისმშობლის იმედი ქონა, უამრავჯერ უშველია. თვითონ ჩვენ ხო ვიცით, რომ იქ ქარიშხალი ამოვარდა არაბების გემები და ესაკნა ის ვიცით ეს ისტორიები. როდესაც კონსტანტინოპოლმა დაკარგა ღმერთის იმედი და ეკუმენიზმი დაიწყო, დამთავრდა ყველაფერი. სტამბულია დღეს კონსტანტინოპოლი. და ეს მარტო კონსტანტინოპოლზე არ არის. შორს წაგვიყვანს ახლა, ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება. ჩვენ ქრისტიანი ხალხი ვართ, ჩვენ გვჯერა სახარების, ახალი აღთქმის, ძველი აღთქმის, ძვლის კანონის, მამათა სწავლების. არ შეიძლება. გასაგებია, მამა, მაყურებელი გვყავს კვლავ ეთერში, გისმენთ, დასვით კითხვა. შეიძლება? დიახ. გამარჯობა ქრისტიანი რომ მომისალმებით. ჭეშმარიტად. უკაცრავად, ერთი კითხვა მაქვს დედა ანასთან დაკავშირებით. ანუ დედა ანას აქვს რა კურთხევა პატრიარქისაგან ხალხი რომ მიდის სამკურნალო წრისთან, ანუ მიდიან იქა და თუ არის შესაძლებელი მისვლა. წყლეთთან ახლოს არის ეგ მონასტერი. ჩემთან ახლოს? წყლეთთან ახლოს არის გზაზე მონასტერი. დედა ანა დევლაპარაკობს მაგას და პატრიარქისაგან თუ აქვს კურთხევა მკურნალობაზე ეგ მაგას ეგ მაინტერესებს. გასაგებია. ლოცვების კითხვა თუ აქვს? დაკითხო. მადლობთ. დიდი მადლობა. იცით რა მე არ ვიცნობ დედანა. ჩვენ ესე უნდა დავსვათ კითხვა. ეს ადამიანი ეზიარება? აღსარება სიძახის მისთან დადის და კითხეთ ეს რა. გაარკვიეთ თვითონ, როდესაც მივხვდეთ ჯერ ალოცვებს კითხულობს, ეს კითხეთ. რას კითხულობს? ფსალმოს კითხულობს, დაუჯდომლებს კითხულობს, სახარებას კი წირვას ესწრება, კვირას ეზიარება. თუ თვითონ წერს ლოცვებს, რას აკეთებს ეს თვითონ მიხვალ და გაარკვევს. მე მგონი როგორც ვიცი, ანუ ბატონო? მკურნალობს ხალხს. აი არ ვიცი, მე ვერ გეტყვით, ამიტომ ვიძახი რა, ნამდვილად არ ვიცი და რომ მიხვალთ იქ ხო, კითხავთ უბრალოდ ისე მორიდებულად, მოგზაურობ კითხავ ხას დილობის ფორმაში თუ შეიძლება თქვენ. ხო გაინტერესებს ახლა როგორც კითხვა დასვით, პირდაპირ მას კითხეთ და ის გეტყვით. არ დამალავს რასაც ფიქრობს. რა ხდებოდა ხოლმე, როდესაც სოფლიო კრებები მიმართებოდა, ვინც არასდროს ფიქრობდა, არც მალავდა პირდაპირ ბიძახოდა ესეა და ადამიანი ვერც დამალავს რას ფიქრობს. ახლა მე რაც არ უნდა ვკითხო, რასაც მე ფიქრობ, იმას ვიტყვი. იტყვით აბა. კითხეთ პირდაპირ მას, აი კურთხევა თუ აქვს, თან არ უნდა გაბრაზდეს. რო კითხავ აბას, იქ შეეტყობა იმ წუთში ყველაფერი. არ არის დაფარული რომელი არა განცხადდეს და რას კითხულობს, რა სახის ლოცვებია, თვითონ დაწერა, წმინდა მამების დაწერილია, ფსალმუნია, სახარება და ზიარება ამთავარია. ეზიარება თუ არ ეზიარება? რამდენ ხანში ეზიარება, როგორ არის? კეთილი, მამა, შემდგომი კითხვა ასეთი არის Facebook-ში გვწერენ. შაბათ საღამოს რომ დავესწრო ლოცვებს, მამა ბასილ მკალავიშვილის ტაძარში. შემდგომ კვირას კი აღსარებაზე და ზიარებაზე ჩავიდე სხვა მამაოსთან, სხვა ტაძარში, ანუ რამდენად შესაძლებელია. არ შეიძლება. არ შეიძლება. სახარებაში მე გითხარით რომ
ყველა ცოდვა ეპატება ადამიანს და სულიწმინდის გმობარ ეპატება არც აქ არც იმ სოფელში. სულიწმინდის გმობელები არა მარტო მწვალებლები არიან, არასწორი ქრისტიანები, არამედ სულიწმინდის გმობარი განხეთქილებაც. როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ ამ ეკლესიის ნათლობა არ არის. როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ პატრიარქი არ არის. ეს ეპისკოპოსი არ არის. აქაური უდელი არის და აქაური ნათლობა არ არის და ხელახლა ნათლავ ჩემ მონათლულს. შენ უკვე სულიწმინდის გმობელი ხარ, რადგან ანათლობის დროს მე უბრალოდ იარაღი ვარ ამის შესრულების თორე სულიწმინდა ნათლობს. და შენ გმობ მის მოქმედებას და ხელახლა ატარებ, ესე გააკეთა, როგორც მე ვიცი ბასილე მკალავიშვილმა თბილისის ზღვაზე აიყვანა ხალხი და ჩვენი ეკლესიის შვილები რამოდენიმე წლის წინ ხელახლა მონათლა. სულიწმინდის გმობა სხვა რამე კი არ არის. ეს არ შეიძლება. პირდაპირ წერია, ადამიანს ყველა ცოდვა ეპატიება, განხეთქილებაში მყოფი სისხლით ვერ ჩამოირეცხავს ამ ცოდვას. აი რო აწამონ განხეთქილებაში მყოფი კაცი ქრისტესთვის. ის ქრისტესთვის კი არ ეწამება, თავისი აზრებისთვის ეწამება. და განხეთქილების საფუძველი ყოველთვის არის ამპარტავნება. ყველა განხეთქილება, ყველა მწვალებლობა რაც დაიწყო, ამის ფონი იყო ამპარტავნება. არ დაუჯერა ეპისკოპოსს არ დაუჯერა პატრიარქს, ცალკე შექმნა სინოდი, ცალკე რაღაცა. აი ნახეთ გრიგოლი პალამა იცოდა მართლმადიდებლობას, ხო? ცალკე ეკლესია კი არ შეუქმნია. მარკოს ეფესელი ცალკე კი არ გავდა და ხალ ეკლესია კი არ შექმნა. კონსტანტინოპოლის საპატრიარქო წიაღში იცავდა ამას. დასაჯეს მიიღო დასჯა. მამა გაბრიელი, ჩვენი უსაყვარლესი წმინდანი, რატოა დიდი ადამიანი? ჯერ ესეთ იმ დროს გამოვიდა და ლენინის ხატი სურათი დაწვა. ეს იყო წარმოუდგენელი. ეხლა ამ თაობას ჩემ შვილებს არ ახსოვდა. ეს 9 წლიანი მმართველობა ხო გახსოვს რა დღეში იყო? ხარ და პოლიტიკურში გადავიდეს ჩემის. ხმას ვერ ჩურჩულებდა ხალხი, მე მახსოვს. ციხე სავსე იყო, ყოველდღე ციხეში დავდიოდი. ისე დაშინებული ყავდათ ხალხი. და მე მახსოვს კომუნისტების დროს ლენინის სურათის დაწვა ეს წარმოუდგენელი იყო. ის წარმოუდგენელი იყო. ის ეცემეს მამა გაბრიელი 27 ჭრილობა ჰქონდა. ფსიქიატრიაში დააწვილი სწავლებს უკეთებდნენ და მოეკლათ და კაციშვილი პასუხს არ მოკითხავდა. რო გამოვიდა პირდაპირ რაღაცა პერიოდი იყო და განაყენეს ეკლესიიდან. თავისი ანტიეკუმენისტობის გამო. თუ ანტიეკუმენისტი იყო. მისი ნაწერები რომ ნახოთ ანტიეკუმენისტი იყო, იძახოდა რომ ეს საწყლებიო ჯვარსკიცემენ თაყვანს რომ მაჯოჯოხეში მიდია და რა აზრი აქვს. და პირდაპირ ყოფილა შემდგომ უშლიდა ხელს რომ ქერთობლივი მსახურებები არ ყოფილიყო რაღაცა და რაღაცის გამო დასაჯეს და მღვდლობა გაუჩერეს. და როგორ ფიქრობთ რა ქნა? გაჩერდა. აღარ მსახურებდა. აღარ ლოცულობდა. და მის ცხოვრებაში წერია სვეტიცხოველში წირო რომ მიდიოდა იდგა და სვეტთან იდგა მარტო ჩუმად. ამიტოა დიდი ადამიანი. დასაჯეს მიიღო დასჯა. განხეთქილებაში კი არ წავიდა და ცალკეს ეკლესიები კი არ შექმნა და საპატრიარქოს კი არ დაუპირისპირდა და რას ვიძახით, აი ეკლესიას კი არ დაუპირისპირდა. და ახალი ნათლობები კი არ დაიწყო, ამათი მონათლები არ არიან და ამათი ზიარება არ არის. და არ შეიძლება ესეთ ხალხთან მისვლები, არ შეიძლება. რა უნდა ქნა, უნდა შეინანონ და დაბრუნდნენ დედა ეკლესიაში. დამთავრდება ყველაფერი. კი ბატონო, მაყურებელს. მოვიდნენ სინანულით, სინოდს მიწერონ წერილი, მღვდელმთავრები იმსჯელებენ და თვითონიციან რასაც გააკეთებენ. რატო არ შეიძლება ეხლა უკრაინის ეკლესია რო ახალი აღაზრდების სხვადასხვაობა ის არის ეს? ამ ხალხმა ფილარეტმა როგორც ჩვენ ბასილე მკალავიშვილი დავსაჯეთ, ესე რუსეთის საპატრიარქომ დასაჯეს კაცი. აუგზალა მღვდელმსახურება, აუგზალა ყველაფერი. ამ კაცმა მღვდლებათაც ბერებათ აკეთა, მე დიაკვნად აკურთხა, მღვდლად აკურთხა, ეპისკოპოსად აკურთხეს. ვინც არის? დიახ. დამავიწყდა სახელი, ეხა ვინც არის? ანუ განხეთქილებაში გააკეთა ეს ყველაფერი. ესენი ჩვეულებრივი ერის ხალხი არიან. ეხა კონსტანტინოპოლმა აღიარა, კი ბატონო, აღიარა, მაგრამ ხელდასხმა არ აქვს. შეიძლება რომელიმე ეპისკოპოსმა ერის კაცზე თქვას, რომ ეპისკოპოსია, ჯერ ხელი უნდა დაასხას. დაასხან ხელი გვაყურებინონ? დაასხავენ ხელს. კაი ვთქვათ, ხელი დაასხეს და მანამდე ამ ხელდასხმამდე ცრუ მღვდლობის დროს თუ ვიღაცა მონათლა და მოკვდა ის კაცი მონათლულია თუ მოუნათლავია.
აქ მთელი ჯაჭვი არის იმებს, ამიტომ ესეთი რაღაცები რო არ მოხდეს, განხეთქილებას არ უნდა გაეკაროთ. და განხეთქილებაში ვინც არიან, ყველას მოუწოდებ, დაბრუნდნენ ეკლესიაში, დარწმუნებული იყავით. პატრიარქიც მიგიღებთ, სინოდიც მიგიღებთ. მოდით ჩემთან და მე გამოყვებით ეპისკოპოსთან. განხეთქილებაში არ დარჩეთ, იმიტომ რომ ეკლესიის გარეთ ახარ და ვერ ცხონდებით. ვილი ძახის ამას კიპრიანი კართაგენელი ჯულის კანონი. განხეთქილებაში ცხონება არ არის. ქრისტეს გარეშე ხართ. ტყუილად წყალს ნახავთ. ფურცელზე რომ ზე დავხატო, გაგათ ბოლოს. ყვავილი რო დავხატო ფურცელზე სუნი ექნება, აი ესე ის რაც ხდება გარეგნულად, გარეგნული ეს არაფერი არ არის. მადლი არის დედა ეკლესიაში. ვის არ შეშლია კაცო? შეგეშალა მოდი უთხარი. და თვითმიზანი მღვდლობა ხო არ არის კაცო? მღვდლობაში შეგეშალა განკვეთეს ერის კაცა დაბრუნდი კაცო, იყავ მე აქ ეკლესიის მთავარია 64-ში მოხდე კაცო. და ეკლესიის გარეშე 64-ში ვერ მოხდები და მოდი და ჯერის ეკლესია და თან პატრიარქი ხო იცით როგორი ადამიანია ხო? აყურებელი ყავს ეთერში, გისმენთ და შედობას ვითხოვ, შეიძლება ცოტა მიგზელდება, მაგრამ ისეთი კითხვებია რომ რა ვიცი. კი, მამა, გასაგებია, რა თქმა უნდა. გისმენთ ეთერში ხართ, დასვით კითხვა. ეთერში ხართ, არის მის თქვენი ხმა. და მამაო. წინა რესპონდენტის შეკითხვა მინდა დედაანაზე გკითხათ, მაგრამ მე ალო. გისმენთ. ქრისტიანს დგა მამაო. ჭეშმარიტად ახს. გისმენთ, დასვით კითხვა, გიპასუხოთ მამაო. ყინწვისში ბერი ნაომი არის, მამაო და იძახიან რომ ის მკურნალია. ყინწვისში არის ბერი ნაომი. დიახ. იძახიან რომ ის არის მკურნალი, გადის მასთან ხალხი, სულ ყველა და რამდენად აქვს მას მე არ აქვს იმას კურთხევა პატრიარქისგან ან რა ვიცი თუ შეიძლება რომ უფლება რომ ილოცოს ხალხისთვის და განკურნოს ხალხს კურნალსო ასე გავიგეთ. მე მამანაუმს არ ვიცი, მაგრამ გამიგეროს ესეთი ადამიანი და რადგან ახლა მონასტერშია და მეუფე იობია იქ და რადგან მეუფესთან არის და ეპისკოპოსთან არის, ესე იგი ეკლესიის წევრია. ხო და მე თვითონ არ ყოფილვარ და არ ვიცნობ. მაგრამ გამიგერო ვიღაცები მიდიან ლოცავს აკურთხესმა და ეხლა ღვთისმთავრის კურთხევის ქვეშ არის და ეკლესიის სარი კეთილი შეიძლება Facebook-ში გწერენ ასეთ კითხვას, მამაო, ცხონდებიან თუ არა არა მართლმადიდებლებია. არასწორი სარწმუნოებით 64-ში მოხვედრა გამორიცხულია. ქრისტესთან მოდის ერთი მდიდარი კაცი. დაეუბნება სასუფეველი ცათა როგორ დავიმკვიდრო. მაცხოვარი ეუბნება გიყვარდეს ღმერთი შენი ყოვლითა სულითა შენითა. ყოვლითა გულითა შენითა. ყოვლითა გონებითა შენითა და ყოვლითა ძალითა შენითა. ეს არის პირველი და მთავარი მცნება და მეორეა მსგავსი ამისი გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი და მოყვასისათვის სულის დადება უნდა შეგლოს თავის გაწირვა. მაცხოვრის ამ სიტყვებიდან პირდაპირ იკვეთება რომ ცხონებისათვის აუცილებელი ყოფილა ორი პირობა. ერთი პირობა არის ურთიერთობა ადამიანსა და ღმერთს შორის უნდა იყოს სწორი, ეს ვერტიკალი. გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა სულითა, ყოვლითა გულითა, ყოვლითა გონებითა, ყოვლითა ძალითა და მეორე გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი. ანუ მეორე აუცილებელი პირობა ადამიანების სიყვარული. და ნახეთ როგორ წერია, როგორც ხორცია მკვდარი სულის გარეშე, სარწმუნოება მკვდარია საქმეთა გარეშე. ეს ორივე უნდა იყოს ერთად. ადამიანის და ღმერთს შორის სწორი ურთიერთობა და ადამიანის შორის ურთიერთობა. როგორც ერთ-ერთიც რო აკლდეს ამას, ცხონებას დიდი ვერ ცხონდება კაცი. ეხლა განვიხილოთ ცალკე რას ნიშნავს პირველი. გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა სულითა შენითა, ეს არის პირველი საფეხური, როდის ეკლესიაში მოხვედი, ღმერთზე რაღაცა გაიგე, რაღაცა გული აგიჩ, ყოვლის სულით. მე ეს ყველაფერი გადადის გულში. მეორე ეტაპი ღმერთის სიყვარულის არის გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა გულითა შენითა.
მე გულით გიყვარს რაღაცე, მე უკვე ეწყებ კითხვებს, აი რაც ახლა ჩვენთან ხდება. კითხვას ვსვავთ, პასუხი, ანუ გონება საინტერესებს რა ხდება. და ამის შემდეგ, როდესაც ადამიანი გონებით სწორად ჩაწვდება და სწორ სწავლებაზე იქნება დაფუძნებული, ანუ არც არაფერს მიუმატებს წმინდა წერილი და არც არაფერს არ დააკლებს, როგორც თავდება სახარება, რაზეც უკვე ვისაუბრებთ, იოანეს გამოცხადებას ესე თავდება ახალი აღთქმა. აი ამის შემდეგ გონებით რო სწორად შეიყვარებს ადამიანი. ამის შემდეგ ხდება ღმერთის შეყვარება, გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა ძალითა შენითა. თუ რომელიმე ჯაჭვი, რგოლი გაწყვეტილია ღმერთს ყოვლითა ძალითა ვეღარ შეიყვარება. ანუ პირველი მცნება დაირღვევა, შენ თუ ღმერთის შესახებ არასწორი სწავლის მიმდევარი ხარ. ამის დამამტკიცებელი საბუთია კიდევ ის რომ სახარება რითიც თავდება. ვინც ამას მცირედი რამე დაუმატოს და ისე ასწავლოს ის წყლულები დაემატოს, რაც ამ წიგნში წერია, ვინც რამე დააკლოს წმინდა წერილს და ისე ასწავლოს, ანუ შეცვალოს, ერთი იოტაც კიო, სასუფეველის დიდებას დააკლდეს და მისი სახელი ამოშლილი იქნას ცხოვრების წიგნიდან. რას ნიშნავს ეს? ამას ნიშნავს. სარწმუნოების შესვლა არაფერთან შეიძლება. შეცვლა და ისე სწავლება. ეხლა ერთ სიტყვას გეტყვი, თუ კი ადამიანმა რო არ იცოდეს ინგლისური ენა, ამერიკის მოქალაქე გახდება? ფრანგული თუ არ იცის ადამიანმა საფრანგეთის მოქალაქე გახდება? ასევე ღვთის შესახებ სწორი სწავლება თუ არ იცის, ის ღმერთს ყოვლითა ძალითა ვეღარ შეიყვარებს და სასუფეველის მოქალაქე ვერ გახდება. ჩვენ რომ ერთი ციფრი გქონდეს შეცდომით პასპორტში. საზღვარს გადაკვეთა? ვერ გადაკვეთა. გეტყვი ამ პრობლემა. გაასწორე და მოდი. სახელში, ციფრში. ღვთის შესახებ თუ არასწორი სწავლება გაქვს, დროებითაც კი არ გადაგაკვეთილებით იქ რომელიმე ქვეყნის საზღვარს. არათუ მოქალაქეობა მოგცე. ყველაფერი უნდა შეამოწმო. სასუფეველის მოქალაქე ვერ ხდები. ამიტომ სასუფეველის მოქალაქე რო დახდე, იმ სწავლებას უნდა დაუბრუნდე, რომელიც მოციქულთა დროიდან მოდის. ხო ლოგიკურია? რა თქმა უნდა. რასაც მოციქულები ასწავლებდნენ და ნახეთ, მრავალი ცრუ წინასწარმეტყველი აღდგა, სულ ამას იძახდნენ მოციქულები. არ გაყვეთ იმას, რო არის მათი სწავლება. ეხლა კითხვა დავსვათ, აბა რომელია ახლა სწორი სწავლება? და ალბათ დავამთავრებ ამ თემასაც. ხო არ გამიგძელდა რა? არა. ნახეთ ესეთი კითხვა, აი, ეხლა რომელია სწორი სწავლება? რა ვქნათ ჩვენ, როგორ გავიგოთ? მე მართლმადიდებელი ვიძახი, მე ვარ მართალი. ლათინი იძახის, მე ვარ მართალი კათოლიკე. მონოფიზიტი იძახის, მე ვარ მართალი. იეღოველი იძახის, მე ვარ მართალი. 50-იანი მე ვარ მართალი. და ბოლო-ბოლო მართალი ვინ არის? როგორ გაიგოს ხალხმა ვინ არის მართალი? ჩავხედოთ წმინდა წერილში რა წერია. რა თვისებებია ჭეშმარიტი ეკლესიისათვის დამახასიათებელი? იესო ქრისტე ეუბნება პეტრეს, პეტრე, შენ ახარ კლდე. კლდე საამაზე დააღვაშენო ეკლესია, ჩემდა ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. ანუ ჭეშმარიტი ეკლესიისათვის დამახასიათებელი თვისება ყოფილა მისი მომდინარეობა მოციქულთა დროიდან და მოციქულთა სწავლებაზე დაშენება და უწყვეტად არსებობა მეორედ მოსვლამდე. ანუ ჭეშმარიტი ეკლესია მოკლედ არის ის, რომელიც პირველ საუკუნეში დაარსდა და ბოლომდე მეორე მოსვლამდე იარსებებს. ეხლა ცრუ ეკლესია რა ყოფილა, რას ამბობს უფალი, რა არის ცრუ ეკლესია? უკანასკნელ ჟამს აღდგებიან ცრუ მოძღვარი, მაცხოვარიც ამბობს ამას, მოციქულებიც ამბობენ ეპისტოლეებში, რომლებიც ცრუ სულის წარწმედელ სწავლებას შემოიტანენ, მოატყუებენ უამკო ადამიანთა გულებს და დაღუპვისაკენ წაიყვანენ. ნახეთ ცრუ ეკლესიისათვის რა ყოფილა დამახასიათებელი, უკანასკნელ ჟამს გაჩენა, ანუ მოციქულთა დროიდან კი არ მოდიან, იმის შემდგომ პერიოდში გაჩენა, ცრუ მოძღვრები ეყოლებათ, ანუ პიროვნებები იქნებიან, მოიტანენ ამ ცრუ სწავლებას და მოატყუებენ უამკო ადამიანების გულებს და დაღუპვისკენ წაიყვანენ. ჩვენ ნების დღეს სოფლიოში თუ არ ვწდები 400-მდე ქრისტიანული მიმდინარეობა არსებობს. ყველას, აბსოლუტურად ყველას. ყავს პიროვნება, ვინც ეს მოიგონა, ცნობილია ქალაქები, თარიღები, ადგილები მათი დაარსების, გარდა მართლმადიდებლების. ლათინო პაპიზმი 1054 წელი რომში დაარსდა, მანამდეც იყო ჩამოყალიბდა ამ სახით. მონოფიზიტობა, არქიმანდრიტი ევტიხი მე-5 საუკუნე და შემდეგ მივიღეთ მონოფიზიტობის განშტოებები. პროტესტანტობა, მარტინ ლუთერი 1593 წელი, ბაპტიზმი 1630 წელი, პიროვნებებია, ცვინგლიკანური ეკლესია, ასე შემდეგ, იეhovას მოწმეთა სწავლება 1870 წელი. ჩარლზ დეი რასერი. ანუ ყველა პიროვნება, სწავლება, ადგილი, ისტორია.
ერთადერთი სწავლება, რომელზეც ვერ იტყვი, ან ამ კაცმა მოიგონა, ან ამ კაცმა მოიგონა, ან თუნდაც რომელიმე მოციქულს მივაწეროთ. ეს არის მართლმადიდებლობა. არ არსებობს პიროვნება, ვიზეც იტყვი, რომ მართლმადიდებლობა მოიგონა პეტრემ მოციქულმა, პავლე მოციქულმა. მართლმადიდებლობა ყველა მოციქულებმა ერთად იქადა იესო ქრისტე მართალი სწავლება. მოციქულებმა იქადა და ქრისტემ აკურთხა ეს სწავლება და სულთმოფენობას 50-მე დღეს ცეცხლისენებით გადმოვიდა სულიწმინდის მადლი დაადგა მოციქულების თავს და ეს იყო ეკლესიის დაბადების დღე. ჩვენი ეკლესია არის მოციქულთა სწავლებაზე დაფუძნებული. სამოციქულო ეკლესია ამიტომ ქვია. დღეს მონოფიზიტები იბრალებენ რომ სამოციქულო და აპოსტალსკაია ცერკავდა ეს. ბატონო, რომ მოციქულები იმას არ ასწავლდნენ მონოფიზიტობა რაც არის ახლა. მოციქულები დიოფიზიტები იყვნენ, მართლმადიდებლები იყვნენ. ამიტომ ჩვენ მადლობა ღმერთს, დედა ღვთისმშობელს, ჩვენ დიდწმინდანებს, ვაქამდე მოგვიტანეს ჩვენი წმინდა სარწმუნოება და სიცოცხლის ფასად იცავდნენ ამას. ამიტომ ერთადერთი ჭეშმარიტება არის ერთი, ორი ჭეშმარიტება არ არსებობს, ორი სიმართლე არ არსებობს. ერთია სიმართლე. ერთ არის უფალი, ერთ ნათლისღება, ერთი ეკლესია. კეთილი მამა, კვლავ მაყურებელი გყავს ეთერში, გისმენთ დასვით კითხვა. დავსო. ეგრე მოძღვარი ლაპარაკობდა რომ ქრისტემდე სანამ მოძღვარი ჯოჯოხეთის ჭიშკად გასწრიდა თავისი ჯვარცმით ჩავიდოდა და იძახის რომ ყველანი მიდიოდნენ ჯოჯოხეთშიო. მაინტერესებს მე როცა ეს ესაიას წინასწარმეტყველი ერემია თვითონ დანიელიც იობიც ღვთის მორწმუნე ხალხი თვით გინა მირქმელი სიმონ მირქმელი რომელიც სულიწმინდის მადლით იყო ახსავსე კაცი ო და აიყვანს მოძღვარი იესო ქრისტეს და ეუბნება განუყევებ სული ჩემიო ხო შეგობთ რომ დაემშვიდება იმათი სულები კი შეიძლება ჯოჯოხეთი შეიძლება 64-ში ვერ შედიოდნენ და ის დაკეტილი იყო მაგრამ როგორც მდიდარი და გლახაკი ლაზარეში როა მოხდება ისარაფიანი გლახაკი და სერია ანგელოზებში დაიყო ანგელოზები მიიყვანენ აბრაამის წიაღში შეიძლება 64-ის ხარები არ იყო ღია სვირიში მაგრამ იყო საკუთრებული ადგილი რომელიც მე ესე მგონია სახარებიდან მე ესე მესმის რომ მიდიო მორწმუნე ადამიანთა სულები ღვთის მორწმუნე ადამიანთა სულები იყვნენ განცალკევებულ ადგილში და არა როგორც ეს მოძღვარი იძახის ყველანი ჯოჯოხეთში მიდიოდნენ როგორ შეიძლება ღვთის საფრთხო ხალხი რომელიც სულიწმინდის მადლით იყვნენ და ღმერთს შემოსვლი და ღმერთს ემსახურებოდნენ გარდაცვალების შემდეგ მათი სულები დატანჯულდნენ გასაგებია აი ამაზე მინდა პასუხი გამო თქვენი სახელი თუ შეიძლება მე სოფელ დირმიდან გირეკავ თქვენი ტელევიზიის მაყურებელი ვარ და დიდი პატივისმცემელი რა ერთოდე გიგნაძესი აკაკი მინდიაშვილის მაგარი ხადაგებებია რა გაიხარეთ გაიხარეთ ძალიან ძვირფასი ხალხი და მაგრამ მიყვართ მე ჭეშმარიტი ქრისტიანი ვარ მართლმადიდებელი ვარ მე ჩემს სექტანტად არ ავწვი მაგრამ დავდი ვარ ბაპტისტურ ეკლესიაში მაგრამ სულ ესეთი იქაც ესეთი ხადაგება მინდა სახარებიდან ესეთი გარჩევა ხოლო ჩვენი ერთადერთი ის არის რომ ხათაყვანის თემა არ არის შემოკარგვა აი მაგას მიმიჩნეული ხალხ უსულო საფინანსო დიდი მადლობა გასაგებია აი ხარით გენეცვალე და მომეწონთ ტიკეტები მოგწევთ და ხშირად გირეკავთ ხოლმე და ეხვეწებით გამომიყვანთ ხოლმე რამოდენიმე შეკითხვა რომ დავსვახ ხოლმე რა კარგი გაიხარეთ ტიკეტები მოგწევთ ღმერთმა დროებით ძალიან კარგია ხა სახელი კითხეთ რომ ჩვენ ზუსტად მაგას ვიძახთ სხვა რამე კი არ თქვი ნახეთ როგორად შემოკარგო მომისმინეთ ჩვენ შეიძლება ეს თემა ვერ განვავრცეთ იმ კითხვაში მაგრამ სახარებაში წერია რომ ჯოჯოხეთში არის სხვადასხვა სვატანჯოლები არის ქვესკნელი არის გარესკნელი კბილთახჭენა ტარტაროზი წუნწუბა მატლი დაუძინებელი ცეცხლი დაუჩაუქრობელი ყველა ერთნაირ და არის აბრაამის წიაღი ძველ აღთქმაში იყო აბრაამის წიაღი აბრაამის წიაღი ახლა ახალ აღთქმაში სადაც აბრაამი იქა მისი წიაღიც ძველ აღთქმაში და საერთოდ ჯოჯოხეთში ყველა ერთნაირად კი არ იტაჭება თქვენ სწორი ბრძანეთ მოკვდა ლაზარე და სად მოკვდა აბრაამის წიაღში და არა 64-ში ღმერთს კი არ ელაპარაკება ლაზარე, რატომ? იმიტომ რომ ღმერთს ვერ ხედავენ. აბრაამს ესაუბრება. და აბრაამი ეუნება. ეს ეუნება მდიდარო გაუში მამაო აბრაამ ეს კაციო ჩემი ძმები ცუდად იქცევიან და იქნებ ჩემსავით ცუდად არ მოიქცევ რომ ჩემსავით არ დაისაჯონო ჯოჯოხეთშიო. და აბრაამი ეუნება რომ ჩვენსა და თქვენ შორის დიდი დანახეთქია, აქედან ვერ გადმოხვალ მანდოდა, იქიდანაც ვერ გადმოხვალ. ჩვენც ამას ვლაპარაკობთ ჩემოკარგო. თქვენ ახლა რასაც ლაპარაკობთ მართლმადიდებელი ეკლესია თქვენ გავიგე რომ ბაპტისტი ბრძანდებით.
ზუსტად ესე ასწავლის მართლმადიდებელი ეკლესია, რომ ძველ აღთქმაში იყო ადგილი, სადაც მართლები იყვნენ ისააკი, იაკობი, იოსები, დავით მეფსალმე, სოლომონძები, იერემია, ეზეკია, დანიელი, ყველანი აბრაამის წიაღში იყვნენ და ელოდებოდნენ მესიას, რომელიც მოვიდა, მოკვდა ხორცით, ქრისტე ნახე როგორც ქრისტე მოკვდა ხორცით, გაწოწყდა სულით. რომელთაც ჩავიდა საპყრობილეში და უქადაგა სულებს, რომელიც მას ელოდნენ, რომელ სულებზე ლაპარაკ? აბრაამის წიაღში ვინც ელოდებოდნენ მართლები. წინა დაცვეთილები ელოდებოდნენ მაცხოვარს, მესიას. მესია მოვიდა და ახარა, მოვედიო. იონე ნათლისმცემლის ტროპაში წერია პირდაპირ, შენო მოგდიო, აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ჩახვედე ჯოჯოხეთში იქადაგე მესია მოსულია უკვე. ჯოჯოხეთსო ახარეო, რომ მესია მოვიდა და მალე ჩამოვა აქ ელოდეთო. ანუ ელოდებოდნენ ის ხალხი, ვინც აბრაამთან იყვნენ. და ისინი ამოიყვანა მაცხოვარმა ძველი აღთქმიდან და რაც თქვენ ლაპარაკობთ, ერთ-ეგევს ლაპარაკობთ, ერთ-ეგევს ახლა ბაპტისტებთან რა შემიძლია თქვა, ხელდასხმა როდენ იწყება თქვენი? მე ხელდასხმაზე ვლაპარაკობ. მე ვიძახი, რომ ჩემი ხელდასხმა იწყება მოციქულებიდან. ჩემი ეპისკოპოსი და ჩემი ეპისკოპოსი პატრიარქმა აკუთხა, პატრიარქი კიდე სხვა პატრიარქმა და ეს ხელდასხმა მივიდა ანტიოხიამდე, ანტიოხებიდის მოციქულებამდე, პეტრე მოციქულამდე. აი მე ვიძახი, რომ მე პეტრე მოციქული საქართველოს ეკლესია ანტიოხიის ხელდასხმითა ვარ, დასავლეთით ვთქვათ კონსტანტინე. თქვენ 1630 წელს დაიწყო ბაპტისტობა. საიდან აგათ ხელდასხმა, ვინ დაგასხათ ხელი? საიდან იწყება თქვენი ხელდასხმა? ამაზე მქონდა ლაპარაკი, ჩემო კარგო და ძალიან კარგი ესე გათვითცნობიერებული. თქვენ შეგიძლია კიდე თუ გნებოთ მე შეგხვდები თქვენ ცალკე და კიდე ცალკე დაგესაუბრები. ერთადერთი ჭეშმარიტი არის ერთი. დედა ეკლესია. ჩვენ ერთი და იგივეს ვლაპარაკობთ, მაგრამ ხატები არ აქვს ამსო. ხატ მებრძოლობა ითვლებოდა მწვალებლობად. მეშვიდე მსოფლიო კრებას. ხატების თაყვანისცემის გამო აწამეს 100,000 ქართველი, სხვა რამის გამო კი არ გვაწამეს ჩვენ. 100 ლიტრიანი კასრი რო იყოს, ჩემო ოქროს ადამიანი და ჩემო ძვირფასო კაცო და ერთი წვეთი შხამი ჩააწვეთო. იმ წყალს დალე? აღარ დალე. სწორ სარწმუნოებაში რაც არ უნდა სწორი ლაპარაკო და ერთი თუ არა სწორია, მთელი სარწმუნოება სულისთვის საზიანოა. აი თუ რამე არალოგიკურია ჩემს მსჯელობაში მითხარი მაშინ. ხოდა თან აღარ გავაგზავნებ ახლა. გასაგებია მამაო. შემდეგ კითხვა არის ესეთი. უბრალოდ იცით რა, ზოგჯერ რაღაც კითხვას რომ დასვან, შეიძლება იმ მომენტში უცბად ვერ გაშალოთ, შეიძლება კიდე ჩავწდეთ, აი გავავწოთ ეს თესემა. დიახ, მამაო, აი ესეთი კითხვა არის ბოლო Facebook-ში, ჩვენ დროს იწურება უკვე. ესე იგი, ახალგაზრდა გოგომ ცოცხალი ადამიანის ფოტო გაატანაო მკვდარსო. შური იძიაო. ამ გოგოს ცოდვა რა სახის ეკისრება, რა სახის ცოდვა ეკისრება, ანუ რამდენი დიდი დანაშაული ჩაიდინა, ალბათ არ ვიცი რა. დაახლოებით ესეთი კითხვა რა. მოკლედ შურიზიების მიზნით მიცვალებულს ჩაატანა ცოცხალი ადამიანის ფოტო. პირველ რიგში ეს ადამიანი თვითონ ძიმე მდგომარეობაშია. ანუ მისი ზოგადად გაიმეტა ადამიანი საერთოდ. ახლა ეს გამოვა თუ არ გამოვა ცალკე თემა არის, ხო გაიმეტა ამ ადამიანის შემდეგ. მე თვითონ გულთამხილველი ეს რო გააკეთა. მეორე ის არის რომ ცოცხალი ადამიანის ფოტო კი არა წმინდანები შედიოდნენ და ბომონებში სახდებოდნენ, სადაც ეშმაკების ბუდე იყო. იონეს ზედაზნელი მივიდა ზედაზნის მთაზე, სადაც ეშმაკი ცხოვრობდა მთელი თავისი მიმდევრებით. ამას ზედაზადენის კერპი იდგა. წმინდანინო შევიდა და პირდაპირ არმაზის კერპი თავის ლოცვებით შემოსძრა, თეოდორე ტირონი შევიდა საკრეფილო ლოცვებით დაანგრია. წმინდანები პირდაპირ შედიოდნენ და თავის ლოცვებით მოსწრავდნენ, წმინდა გიორგიმაც იგივე გააკეთა საკერპოებს. თუ კი ადამიანი სწორად ცხოვრობს აღსარებას და შეზიარება, სადაც არ უნდა ჩაატანონ მისი სურათი, ის ზიარებით და აღსარებით ღვთისგან დაცული არის ზიარებით. თუ არ ცხოვრობს სწორად და ეს ადამიანი როგორც ჩაატანს მიცვალებულს, მარტო ამაზე კი არ აფთორებს, პირდაპირ თხოვს, რომ წყევლისო ესე მოუვიდეს, ისე ეშმაკს თხოვს, რომ პირდაპირ ადამიანი დასაჯოს რაღაცა და ეს წყევლა ბოროტსულებს მის წინააღმდეგ აღძრავს, რა თქმა უნდა. როგორც ლოცვა ეს არის მოხმობა კეთილისულების დასაცავად, წყევლა ჩადო რა არის ბოროტოსულების მიმართვა, ვიღაცის გასანადგურებლად და თუ ის ობიექტი, სიტყვაზე ცუდი სიტყვა ობიექტი პიროვნება დაცული არ იქნება ზიარებით, აღსარებით. შეიძლება რაღაც განსასწრებით დაატყდეს თავს.
და თუ ის დაცული იქნება, ის ეშმაკები რომ დაუსევენ ამ ადამიანს, რომ ვერაფერს ვერ უზენენ, თვითონ მას მოკითხავენ პასუხს, სად გაგვიშვი ჩვენ, ვისთან გაგვიშვი, რა გიდოდა იმასთან რომ გაგვიშვი, ხო კიდევ რა გვიქნა, თვითონ მას ჩააყარებენ სუთხეში. და როგორც წესი, ვინც ესეთ რაღაცებს აკეთებს, თვითონ სულიერად ძალიან ცუდად ამთავრებენ ხოლმე მერე რა. უბრალოდ ამ ადამიანს, რა ვიცი, მეწოდება ეს ადამიანი და ღმერთმა უშველოს და გაიქნება შეინანოს და აღსარება თქვა, თორე ვიცი სურათი ჩაატანეს, თუ ეს ადამიანი სიარებით იცხოვრებს და გაიგო, იმას ესე გაუკეთეს, არაფერია კაცო. ჩვენ რა გულზე წმინდა ნიკოლოზის ხატებს რო ვემთხოვით, მიცვალებულები არ არიან. მაცხოვარი რო გიგე ჯვარზე გაკრული მიცვალებული არ იყო ქრისტე და ყველა წმინდა ღვთისმშობელი იქნება თუ ესენი ხო ამ სოფლიდან გასულები არიან. მე ვარ ღმერთი ა ブラ ამისა, იაკობისა, ისააკისა, არა მკვდრებისა, არამედ ცოცხლებისა. რამე თუ ჩემ წინაშე ყველა ცოცხალია. უბრალოდ ის ადამიანია ცუდო, თორე ამ ადამიანს თუ გაიგო რომ მისი სურათი ან რაღაც ჯადო გაუკეთეს, რაღაცებს უკეთებენ, ხო? ამის დაცვა, მარხვა და ლოცვა. მარხვითა და ლოცვით განითევნა ბოროტი მოთქმა იძახის მაცხოვარი. არიგებს თავის მოციქულს ჩვენს დაგვარიგად, ამიტომ რომ მარხულობთ, ლოცულობთ, აღსარებას ვიძახით და ვეზიარებთ. კეთილი მამაო, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ჩვენს მაყურებლებს კი შევახსენებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ვაშლი ჯვრის მაცხოვრის ნათლისღების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით ქვლივიძე. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით. მე გუგამ გალობლიშვილი ვარ, გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე საღამოს 8:30-ზე შევხვდებით ჩვენ შემდგომ მომავალ ხუთშაბათს, ხოლო ჩვენი ტელეფონის ნომერია 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები პირდაპირ ეთერის მიმდინარეობის დროს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.